Romi Guaxo. Mogesalmebit ძვირფასო კოლეგებო. Უკაცრავად კომიტეტის ცოტა გვიან დაწყებისათვის განსაკუთრებით მოწვეულ სტუმრებთან მიმართებაში გვიანობამდე გაგრძელდა სამუშაო ჯგუფის თომა, აუდიტის სამუშაო ჯგუფის, რომელსაც ბატონი გოჟინაძე ხელმძღვანელობს. Არ იყო, ასე ვთქვათ, ადვილი საკითხები, განსაკუთრებით პირველი საკითხი. Titelul tău de gând, nici unii colegi deputate pe este rabodă, n-am ito. Hanzelivi, da, tu le gând hilva, e coșe de arebit, am ito ce da, atit cu tveți, atit, da, gând ne bit fiți rebit, sa finan sa bit ce comitet este domnul. Scorom e guac, am ito, ne va mi bodzit, na, armut gând, trei se strigi tu mușaut, și de sa kitri guac, trei se strigi și da. Veți te biro și dar ebit, să vă cat că avea arăt ce ne s-a chit hebi, mi-te mete strom, să gherti s-a chit hebi, meoră, mesa, mi-o spenit guaps. Pirul s-a chit hebi, ce ne trebuie să strigis, esaris, tarovis, mers, s-a cam domnul inițiat, uiți, este țarun, gen, ca un proiect ebi, s-a gata s-a hadu codexul lui Vișetanis, șesahep, pasienic, ca aldeus, bazri, șesahep, s-a cartolus, ca un sul lui Vișetanis, tau baze, administrațiul s-a procesul codexul lui Vișetanis, șesahep, Ara sa va încosa depozitul, dați se voluve, sa crei to cap și revișe sa hep sa cartoș ca nu slui vișe tani stau baze. Ara sa hem ți fost sa pensi o dazoi, este uzunul copii și sa hep sa cartoș ca nu slui vișe tani stau baze. Sa gadahto sistemul sa da sa gadahto ca nu slui vișe tani stau baze. Microsoft este organizație, ca nu slui vișe tani stau baze. Da sa investiții o fonde vișe sa hep sa cartoș ca nu slui vișe tani stau baze. Esaris, mesame, musmena, am canoni, sac, muxene, bulebiarian, mamuca, baratașiuli, finanța ministrului, smod, gileda, departamentul de suprosi, marina, hurcize, mamuca, tu în țară, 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 mamuca, tu Canon proiecti, mesam musmenit, aris, mismineba. Am ca urisit cu șiahsenet, cu un coleg, și nars, dar nu ce numele tehnic urisit. Canon proiecti, și am ușarul economic urisit, am ușarul lobby, stăcam în tarebis organizației, OECD-s, s-a gata să haltum iznebisuis, cam ce lobby s-a dat informații, gasulis, globalul lui porumis, eurobidan, ca un nere, valde bulebi, și asul lobby smiznit. S-a cartul loc să ne bule porumis, eurigahlatorie, asta strătna e celidan, porumi, globalul lui porumi, perioadul acela, cei mușa standarde, romlis mihedul, treba administrațiul lui Dahmare, bada urtiert gasulis, informații, suprtiert gasulis, uzunul copa, ertertertii aseti standarde, gahlat, CRS documente, romeli, cei mușa ulia, didiocul, inițiativ, teoria, asta tot hmețels, da, ube, as meturamete, ca ne gahta, s-a cartul lor, romelat, cheli muazera, mimnirea rețelis, schran, Scanul proiectului pacheti uzgunul cop și dacă nu de lubi și să vă mișcă și mocana, sunt val de bulebitan, romelic guac, s-a arătat și urso, s-a arătat și urso, organizația bistă rubita, ca un dar e bun. Megobrevo, mesajul meu spunea redacțiului tehnicului Hasiati și niște uițiule pe bitul gauc, dar mamă că tu e fără gauc trăi. Juridiul tehnic este toată să zici redacțiul la Dai Hoța, juridiul departamentului și niște uițiule pe bitul gauc. Da să celeba celebe bis, măcșene bulebi arian ac, sacartolos, nu, jandatius sa ministru dan, ministris pirioli muadgile Tamar Gabunia da, ministris muadgile Ilia Gondușaul. Calbatan Tamar, gismet tkven. Didi madloba, tzarmogidgent, taurobis mier, inițirebis esit, წარმოდგენილ საქართველოს კანონის წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ ცვლილების შეტანის შესახებ კანონ პროექტს
ძირითადი არსი მდგომარეობს შემდეგში. Კანონ პროექტი ითვალისწინებს სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრას ფარმაცევტულ პროდუქტზე წამლის რეგულირებასთან მიმართებაში და შესაბამისი ჩანაწერის გაჩენას წამლის კანონში, რომელიც ჩამოყალიბდება შემდეგნაირად: სახელმწიფო პოლიტიკა ფარმაცევტული პროდუქტის მიმოქცევის სფეროში ითვალისწინებს ხარისხიან, უსაფრთხო და ეფექტიან ფარმაცევტულ პროდუქტებზე ხელმისაწვდომის უზრუნველყოფას და აქვე განსაზღვრულია სამინისტროს უფლებამოსილება ფარმაცევტული პროდუქტის ფასის სახელმწიფო რეგულირების წესის და პირობების განსაზღვრასთან დაკავშირებით. დაზუსტებულია, რომ სამინისტროს შეუძლია განსაზღვროს ის მედიკამენტები, რომელზედაც გავრცელდება ფასის სახელმწიფო რეგულირება, განსაზღვროს მათი ეგრეთ წოდებული რეფერენტული ფასები. რეფერენტული ფასი ნიშნავს ფასს, რომლის რის ზემოთაც ბაზარზე მედიკამენტის რეალიზაცია იქნება აკრძალული. Და ასევე არის განსაზღვრული რამოდენიმე ახალი ტერმინი, კონკრეტულად რეფერენტული საცალო ფასი, რეფერენტული საბითუმო ფასი, რეფერენტული ფასების კატალოგი, გენერიკული ფარმაცევტული პროდუქტი. ეს არის ერთი ძირითადი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ამ კანონ პროექტით არის გათვალისწინებული. რეფერენტული ფასების მექანიზმს წარმატებით იყენებს ევროპის ბევრი ქვეყანა და ჩვენც ბუნებრივია ამ მოდელს ვამუშავებთ იმისთვის, რომ კანონ პროექტში, კანონში ცვლილების შეტანის შემდეგ და შეტანის შემთხვევაში მოხდეს მისი ამოქმედება. გარდა ამისა, მეორე საკითხი, რომელსაც ითვალისწინებს ასევე ეს პროექტი, შეეხება გარკვეულ გარდამავალ პერიოდს, 12-თვიანი გარდამავალი პერიოდის შემოღებას ფარმაცევტული პროდუქტის პირველი და მეორე რიგის ცვლილებების განხორციელების შემთხვევაში. ამ ცვლილებასთან დაკავშირებით რეკომენდაციები ჯანდაცვის სამინისტროში წარადგინა ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციამ, რაც ჩვენთვის მისაღებია და ესეც ხელშეუწყობს ფარმაცევტული პროდუქტის ბრუნვას ბაზარზე, რადგან პირველი და მეორე რიგის ცვლილებების განხორციელების შემთხვევაში შესაძლოა დაშვებული იქნას გარდამავალი პერიოდი, როდესაც ფარმაცევტული პროდუქტის ბრუნვა გაგრძელდეს ხელახალი რეგისტრაციის გარეშე. ეს არის მეორე ნაწილი ამ კანონ პროექტის თანახმად, რაც მნიშვნელოვანია. აქვე დაზუსტებულია ჯარიმების ოდენობა, რომელიც უკავშირდება რეფერენტული ფასის დადგენას და განსაზღვრულია, რომ ფარმაცევტული პროდუქტის რეფერენტულ საბითუმო ფასზე მაღალფასად რეალიზაცია გამოიწვევს დაჯარიმებას 22.500 ლარის ოდენობით და იგივე ქმედება განმეორებით გამოიწვევს დაჯარიმებას 45.000 ლარის ოდენობით. ეს არის აქ განსაზღვრული. Და ასევე არის განსაზღვრული საჯარიმო სანქციები GDP-ს და GMP-ს პროცედურების დარღვევის შემთხვევაში, რაც აქამდე კანონმდებლობაში განსაზღვრული არ იყო. მოგეხსენება, GDP-ს და GMP-ს შესრულება სავალდებულოა და უკვე ყველა უნდა დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნა 2023 წლის 1 იანვრიდან, ამდენად შესაბამისი პრევენციული მექანიზმის გაჩენა კანონმდებლობაში მნიშვნელოვანია და ეს კანონ პროექტი ითვალისწინებს ამასაც. დაჯარიმების მექანიზმებს GMP-ს დარღვევის შემთხვევაში, ანუ წარმოება სერტიფიკატის ბლობის გარეშე გამოიწვევს დაჯარიმებას 50.000 ლარის ოდენობით, თუ განმეორებით ჩაიდინა იგივე ქმედება 100.000 ლარზეა საუბარი, და ფარმაცევტული პროდუქტის საბითუმო დისტრიბუცია ნაციონალური GDP-ს გარეშე დაჯარიმება 20.000 ლარის ოდენობით, განმეორებით ჩადენილი ქმედება დაჯარიმება 60.000 ლარის ოდენობით. ეს ოდენობებიც განსაზღვრულია პრევენციული ძალა, რომ ქონდეს ამ მექანიზმს იმ ფაქტორის გათვალისწინებით. ასევე გავეცანი საერთაშორისო მაგალითებსაც სხვა ქვეყნებში, როგორ იყო დადგენილი ჯარიმები მსგავსი დარღვევების შემთხვევაში. აი, ეს არის ძირითადი ცვლილებები, რომელიც შემოტანილია ფარმაცევტული წამისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონით. კითხები რა გაქვთ, მეგობრები? Сандрос, ბატონი ანტონი, რომანი. Сандრო გისმენთ. მადლობა, ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, ბატონო თამარ. Мы обсуждаем одну кითხვა, თუმცა გამომდინარე საფინანსო კომიტეტიდან უფრო ფინანსებთან დაკავშირებით ვისაუბრებ, ხოლო კანონ პროექტის შინაარსობრივზე ძალყოფ კომიტეტზე გვექნება ბევრი განხილვები და იქ უფრო მეტად დეტალებში ჩავშლებით.
Pirul ikitkva igvizeria chven ro makontrolebeli organo sakmianobaze, romelis ukavshvedeba tsamlesa da farmatseutuli sakmianobis shesakheb. Sakartvelos kanonit farmatseutuli produktis mimoktsievaze sakhmelnitsepo zedamkvetulobas. Ak ra itsvleba, ra konda da risi tsvleba gvinda. Ეს პირველი კითხვა. შემდეგ ასევე გვიწერია რომ შევიდეს ზალაში კანონპროექტი 1 დეკემბრიდან. ანუ 1 დეკემბრიდან უკვე რეფერენს სტანდარტების ზალაში შესვლა იქნება თუ მთლიანობაში მოცემულობა. ანუ შესაბამისად სამინისტრო უკვე ჩამოყალიბებულია რეფერენს ფასებზე. Და კიდევ კითხვა ჯარიმებთან დაკავშირებით. Ვიცით რომ ეს იქნება ახალი მიმართულება, აქედან გამომდინარე ადამიანურ ფაქტორს თუ გავცვლი, ის გავთვალისწინებთ, რა თქმა უნდა შეიძლება იყოს გარკვეული შეცდომები, ანუ უნებლიე შეცდომებს უგულისხმობ და აქედან გამომდინარე მაინც მიმაჩნია რომ გარკვეული რაღაც გარდამავალი პერიოდი იყოს დაშვებული, რათა ახალი მიმართულება უკეთესად აეწყოს და ადამიანური ფაქტორის გათვალისწინების მიხედვით არ იყოს ბიზნესზე ფინანსური ზეწოლა. აქვე პირველ პუნქტში მოიცავს გაფრთხილებას, ხოლო მეორე პუნქტი, სადაც საბიტურო ფაზაზე მაღალ ფასად რეალიზაციის წესის დარღვევა არის რეფერენტ პროდუქტის, აქ გაფრთხილება არ არის, აქ არის პირდაპირ დაჯარიმება. რასთან არის დაკავშირებული? იქნება ესეც გავაფრთხილოთ, ან გარკვეული პერიოდი აქაც გქონდეს, რომ მოხდეს გადაწყობა. აქვე იმას გავუსვოდი ხას, ჩვენ გვაქვს ანუ შეტყობინების გარეშე, სააგენტოს შეტყობინების გარეშე, მედიკამენტებით რეალიზაციის შემთხვევაში ეს იყო 2000 ლარი, ხდება 4000 ლარი. მე უფრო მომხრევი ვქნები, რომ აქ უფრო მეტი იყოს საჯარიმო სანქციები, რადგან ანუ ეს ნიშნავს შეტყობინების გარეშე რეალიზაციას, ლიცენზიის გარეშე მედიკამენტების გაყიდვას და ანუ ეს უფრო შეგნებული ქმედება. და პირველი რაზეც საუბრობდით, იქ შეიძლება იყოს ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე. დიდი მადლობა. ერთი ერთი საკითხი მინდა დავაზუსტო. ამ კანონ პროექტს ასევე აქვს თანამდებობის ცვლილებები, კანონებში ზოგიერთ შეკითხვა ეხება თანამდებობის ცვლილებებს, მაგალითად მაკონტროლებელი ორგანოს შესახებ. ესენიც ხომ არ წარმოგვადგინო და მე მგონი მასაჯობია. კი ბატონო. ანუ მაშინ ბარემ თანამდებობის ცვლილებებთან დაკავში თანამდებ კანონებში ცვლილებებსაც გაგაცნობთ. ეს არის სამეწარმეო საქმიანობის კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პროექტი, რომელიც ეხება მაკონტროლებელი ორგანოს მიერ სამეწარმეო კონტროლის განხორციელების პირობებს და მითითებულია, რომ მას შეუძლია, ანუ მაკონტროლებელ ორგანოს, ამ შემთხვევაში რეგულირების სააგენტო არის ჩვენ სისტემაში მაკონტროლებელი ორგანო, ეს განახორციელოს წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონით ფარმაცევტული პროდუქტის მიმოქცევაზე სახელმწიფო ზედამხედველობა და მოსამართლის გადაწყვეტილების გარეშე განახორციელოს ეს კონტროლი. ეს არის მთავარი ცვლილება, რომელიც არის სამეწარმეო საქმიანობის კონტროლში ასახული. შემდეგი კანონპროექტი არის საახსრულებო საწარმოებათა შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რაც შეიძლება წამისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ აი ამ ახალი მუხლების შესაბამისად დაუყოვნებლივ აღსასრულებლად მიღებული გადაწყვეტილება სანქციის სახით ჯარიმის დაკისრების შესახებ. ესეც არის საჯარიმო სანქციების აღსრულებასთან დაკავშირებული ცვლილება საახსრულებო წარმოებათა შესახებ კანონში და საქართველოს საგადასახადო კოდექსში არის ცვლილებები ასევე შემოთავაზებული, რომელიც აქვე აზუსტებს ჯარიმების შესაძლებლობას, რაც განსაზღვრულია წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში. არის საუბარი 22500 ლარზე ჩამოყალიბებულია დარგვების სახე, საწარმო საქმიანობის ფარმაცევტული პროდუქტის სასაქონლო ზედნადების გარეშე ტრანსპორტირება, მყიდველის მოთხოვნისა სასაქონლო ზედნადების გაუცემლობა ან საქონლის შეძენისა სასაქონლო ზედნადების მიღებაზე ვარისკმანო. ეს არის მექანიზმი, რომელიც მაკონტროლებელს მისცემს იმის მონიტორინგის შესაძლებლობას და კონტროლის შესაძლებლობას, თუ რა ფასად შემოდის, რადგან გარდა რეფერენტული ფასებისა ასევე საუბარია როგორც მოგეხსენებათ მოგების მარჟის განსაზღვრაზეც. ანუ ეს არის ორი ძირითადი პრინციპი, რაც ჩვენ გვინდა რომ იყოს შესული ამ კანონ პროექტში. Და აქ არის ასევე დაზუსტებული, რომ რა უნდა დაემატოს რეგისტრაციის ნაწილში ფარმაცევტული პროდუქტის შემთხვევაში, აგრეთვე ფარმაცევტული პროდუქტის რეგისტრაციის ნომერი, ერთეულის ფასი, ან და სამეურნე ოპერაციის მონაწილე მხარის ფაქტიური მისამართი. ანუ ეს არის დეტალები, რაც მოგცემს აღსრულების შესაძლებლობას, აი უბრალოდ ესეც რომ დამეზუსტებინა.
აგრძელოთ მაშინ კითხები. დიახ. დიახ, ესა სანდრო, შემდეგ ბატონ რომანი და კალბატონ რემო. გმადლობთ, კალბატონ თამარს. მე ზოგადი კითხვა მაქვს უფრო, რატომ მოგვივიდა ეს აზრა საერთოდ? ამის გაკეთება რაში დაგვჭირდა? რა პრობლემას პასუხობთ? ანუ მე მაინტერესებს, ანუ საბჭო კავშირიდან გამოვდივართ და ვცდილობთ რაღაც საბაზრო ეკონომიკა ავაშენოთ. და უკვე 30 წელი გავიდა და ვიწყებთ ფასების რეგულირებას და რაღაც რეესტრის გაკეთებას ფასების. აა რა არის ეს მიზეზი, რატომ ამას ვაკეთებთ? თუ მთავრობას აქვს უნარი ფასები არეგულიროს ან აკონტროლოს, ბარე მივადგეთ პურის ფასის გავაკონტროლოთ. კიდე რამე მნიშვნელოვანი პროდუქტი, ბევრი პროდუქტი არსებობს მნიშვნელოვანი და ყველა დავარეგულიროთ და აღვადგინოთ დაგეგმარების რაღაც სააგენტო, ხო? ანუ თვითონ პრინციპი მაინტერესებს, რა დაგვემართა ასეთი ჩვენ ქვეყანაში, რომ აი სემეკი რო ავიღოთ, ხო? სემეკი შეიძლება არ შეესაბამება საბაზრო ეკონომიკას, მაგრამ რეფორმები იქ კემედის, რომ იქ რაღაც დერეგულაცია მოხდეს და რაღაც უფრო დაემსგავსოს საბაზრო ფასწარმოქმნას იქ რაც ხდება. და ჩვენ ავიღეთ და ამ ხელა სექტორში უბრალოდ ხოპ და დავიწყეთ ფასების რეგულირება. რატომ აკეთებთ ამას? აი რა პრობლემა არსებობს, რომელზეც უნდა უპასუხოთ და არსებობს თუ არა რაიმე ალტერნატიული გზები? ანუ ეს ყველაზე ცუდი მეთოდი გამოიყენეთ, ყველაზე დაუშვებელი, ყველაზე უხეში, რა ვიცი, რაც შეიძლება ჩვენ დიდხანს ველაპარაკოთ, რა საშნელება ეს რაც თქვენ აკეთებთ, მაგრამ ნუ თუ ყველა სხვა ალტერნატივა შეაფასეთ, აა შეისწავლეთ და მიხვდეთ რომ სხვანაირად არ გამოვა და ეს ბოლო გზა დაგვრჩა, რომელიც გვიშველის ამ პრობლემის გადაჭრაში და თუ მართლა ასეა გარდა იმ პრობლემის, რომელსაც თქვენ ალბათ ხა ამიხსენეთ, სად არის ეს დოკუმენტი, რომელიც ამბობს, რომ ეს ამის გაკეთება აუცილებელია? მადლობა. ჩემ ბატონ რომან. ეს არის ძალიან ცუდი კანონი. მარტივად მავნებლური კანონია, რომელიც არღვევს საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს და გვაგდებს 30-35 წლის წინანდელ მდგომარეობაში. ეს ნაცვლად იმისა, რომ ქვეყანაში იყოს თავისუფალი კონკურენცია, რომელიც არის ფასების რეგულირების კი არ ფასების დაწესების და მათ შორის დაბალი ფასების მთავარი გარანტი, გადავდივართ ხელოვნურ რეგულირებაზე. ნაცვლად იმისა, რომ გარიგებები, კარტელური გარიგებები, რაღაცა მონოპოლია, მონოპოლიური ასე თქვა კუთხით ამ პროცესების რეგულირებისა პირდაპირ ვიყენებთ უხეშჩარევას. ეს გამოიწვევს შავი ბაზრის აღმოცენებას, ეს გამოიწვევს საშინლად გაუარესებას მედიკამენტების ხარისხის. თუ ვიღაცა და რაღაც ამას ყიდის ძვირად და მეორე თავისუფალ კონკურენციაში ეს გაყიდის იაფად, ეს ელემენტარულია და ის რეალურად ამ მოუგებს ბაზარზე თავისი ზომიერი ფასით. ამიტომ ამის შედეგს ჩვენ მოვიმკით ძალიან მალე. ძალიან მალე დავინახავთ ამის უკიდურესად ნეგატიურ შედეგს. ახლა ჩემი კითხვა რა შემდგომარეობს? ვინ არეგულირებს ან რა პერიოდში ხდება ფასების გადახედვა? 15%-იანი ინფლაცია იყო შარშან, 10%-იანი არის ახლა. რა შარშანელთან შედარებით ამ კანონის მოქმედების პერიოდში როგორ მოხდებოდა ფასების ცვლილება? რა პერიოდულობით და ვინ აკეთებს ამას? 25% გაიზარდა ქვეყანაში ფასები მხოლოდ ამ 2 წლის განმავლობაში. ეს საშუალოდ. თუ რაღაც სეგმენტზე კიდევ უფრო მეტი ინფლაცია. და როგორ უნდა უპასუხოს ან იმპორტიორმა ან წარმოებელმა ამ ფასების ასე ვთქვათ ზოგად ინფლაციას, ოდესაც იზრდება ყველაფერი, მათ შორის მასალები, მათ შორის შუქი, ელექტროენერგია და ასე შემდეგ. რატომ? ვინ მოახდენს სწრაფ კორექტირებას? რომელღაც ჩინოვნიკი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროში იქნება და მისნებაზე იქნება გადამოკიდებული ბაზარზე ბიზნესის სწრაფი რეაგირება და რამდენად ასე ვთქვათ პოლიტიკაზე არ იქნება დამოკიდებული ეს? ავტომატური ინდექსაციის მექანიზმი არის, თუნდაც აგერ პენსიების ინდექსაცია, ვიცით, რაღაც ფორმულა გამოიყენეს და ავტომატურად ხდება, მრავლდება რაღაც ინფლაციაზე და რაღაც კოეფიციენტები გამოდის. თუ უნდა ველოდოთ, როდის შეიკრიბება რაღაცა საბჭოთ, სადღაც, რომელიღაც სამინისტროში და მეორე როდის მიიღებს ეს გადაწყვეტილებას და ან წინასაარჩევნოდ თუ არის, არდარეფესაც არ მიიღებს, იმიტომ რომ რეალურად პოლიტიკური მანიპულაციის, ასე ვთქვათ, მსხვერპლი გახდება ეს ბიზნესი. ყველა საქონელზე ვრცელდება? ყველა ასე ვთქვათ მედიკამენტზე? თუ იქნება რომელიღაც კატეგორიის ჩამონათვალი, რომელიც ყველაზე აუცილებელია და რაღაც ზრუნვის მომენტები შედის, ვითომ ზრუნვის და რაღაც ფსევდოჰუმანურობის, თუ აბსოლუტურად ყველა მედიკამენტზე იქნება ეს გავრცელებული? შემდეგ ეს ხო არ შეუწყობს ხელს
și da bazări să se tocat dațuas, un sudiga gebit, protecționistul politic sa horzinebas. Odesat, pasebis controli, importul zaconelze, și sa debelia, hel sa religahtes, adgilobriu, armoi, statuiz, da, am și într-o așa, un prot sudida, un harsco, un zaconlis, gafcel de bașe, un scoscoeli, adgilobriu, asta tot samam, un luț armoi, un scalcecobis, un tritan, rogor regulir de ba, importi sa da, adgilobriu, armoi, un spasebi. Da, randenat. Am de tanabari ikneba ese regulireba. Anu pasebis ase vtkva imtor importiores danaharji sva ari, adgilobrevis danaharji sva ari da ase shemdeg. Da am 35 წლის განმავლობაში pasebis tavisupleba, toritsvet mes pirdad vak chem tavze gamose, me miwighe pasebis tavisupleba sakheb kanoni sakartveloshi. Tosa es kanoni miwighet tbilisi gachedili iqo taksebit, erti katsi archajda taksshi, imtoro zarmoudgelna didi egonat. Ori aravnari că da îmi avut gazda Moscovșii titul nevoie că prin de ertim gazauri își dădă mereu ce am zăcurat așa ceva da tătăro bise ertim ministrii magram cu drăgășii că la perei dar la gda îndo că la perei de picii turi că avan așa zvelic filme bici cum rău acel gazda care documentorne rău ară perei romari cu magaziaș erti la gaz kil caro urcă conservisi sări cu mereu gătita este pasă pasă mă găti na șem de simtidre că gazul da magram am gazul e băs mereu scuara gat sebi mozdevs bazari tavișa zăgetips bazar zău cătesi pasebis, ასე ვთქვათ, მართვის არ არსებობს. Და ახლა თქვენ დაგიჯეროთ, მე სამინისტროში რომელიღაც ჩინოვნიკს, რომელიც დღეს არის და ხვალ არ არის და მასზე უნდა ავაწყოთ ამოდენა გიგანტური ბიზნესის ურთიერთობები და ეს მომავალი. Და რა კომპეტენცია ექნება კიდე ფასების განსაზღვრის, საქართველოს აი ეს ამ შენობას გოსპლანი ერქვა. აი ამას სადაც ახლა ჩვენ ვზივართ. ფასებს ადგენდა, მეტი კი არაფერი საქმე კი არ ქონდა. აი ერთი ფლიგელი იყო უზენაეს საბჭო. დანარჩენი საგეგმო კომიტეტი იყო საქართველოს საგეგმო კომიტეტი, რომლის თავარი ამოცანა იყო ფასების დადგენა. 1000 კაცი მუშაობდა. Და თქვენთან ახლა ორი კაცი დაადგენს რაღაც ფასებს იმ სამინისტროში? Და კიდე ვინ განსაზღვრავს რომელი სამინისტრო? ეკონომიკის სამინისტრო თუ თქვენ განსაზღვრავთ ჯანდაცვის სამინისტრო, რომელსაც ამის კომპეტენცია არ გეკნებათ არაზროს. Ახლა არ ვიცი, ახლა ვკითხულობ და ვერ ვნახე. Romeli უწყების უფლება იქნება ეს? Აი, კიდე გააქვთ რამე კითხვა ბატონო, მაგრამ ეს ქალბატონ რიმონდან შემდეგ ბექამ თხოვა. მოგესალმებით. Მადლობა ქალბატონო თამარ. Ჩემი კოლეგის წინა გამომსვლელს მინდა უპასუხო, რომ პირდაპირ სახელმწიფოს ინტერესი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როცა საუბარია წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ, პირდაპირ მინიშნებულია ის, რომ სახელმწიფო პოლიტიკა ფარმაცევტული პროდუქციის მიმოქცევის სფეროში ითვალისწინებს საქართველოს ბაზარზე ხარისხიან, უსაფრთხო და ეფექტიან ფარმაცევტულ პროდუქტებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფას, რომელიც მოემსახურება ეს პუნქტი პირდაპირ ხალხს და მოსახლეობას. Და მთავარი ამოსავალი წერტილი აქ არის ის, რომ ხალხს მიეცეს უფრო მეტი შესაძლებლობა იმისათვის, რომ მორგებული იყოს ამ პროდუქტებზე, რომელშიც კანონში შევაცვლილება. Მე, ქალბატონო თამარ, მექნება ორი კითხვა თქვენთან დაკავშირებით საფინანსო კომიტეტიდან გამომდინარე დანარჩენ საკითხებთან დაკავშირებით, მის შინაარსობრივ საკითხებზე ჯანდაცვის კომიტეტში გვექნება საუბარი. Ორი კითხვა. Პირველი კითხვა მექნება ბიუჯეტთან მიმართებაში. დამატებით ხარჯებს ხომ არ გამოიწვევს ეს კანონ პროექტი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, და ახალი ფინანსური ვალდებულებები ხომ არ გაჩნდება ქვეყანასთან და ბიუჯეტთან მიმართებაში? Და მეორე, თუ არსებობს რომელიმე ქვეყანაში ანალოგიური ტიპის გამოცდილება, იქნებ გვიპასუხოთ, და როგორ არის იქ ამ კუთხით მიმართულება და როგორ არის კანონი მიღებული? მადლობთ. ბექამ ძანეთ და დამთავრდა კითხვა. ბატონო თქვენ ხა ირაკლი კი ბატონო. მოგესალმებით ქაპიტონ თამარ. ესე იგი, მე ცოტა შორიდან დავიწყებ, იმიტომ რომ და მე კონკრეტულ კითხვებსაც ვეტყობნებია. მე მესმის რა შინაარსი და საჭიროება შეიძლება იყოს ჩადებული ამ ცვლილებებში, ამ შეიძლება იყოს ჩადებული ამ ცვლილებებში. Და ერთ-ერთი ალბათ არის ის, და ალბათ თქვენგან საინტერესო იქნება ბუნებრივი აქ დაისვამოს საკითხი, რომ ხელმისაწვდომობა, რაც პირდაპირ წერია პრინციპში ცვლილებებში, იქნას უზრუნველყოფილი, ანუ ხელმისაწვდომობაში გულისხმობა ფასის თვალსაზრისით ხელმისაწვდომობა ალბათ ხარდია. Და ამას ემსახურება ფაქტობრივად ახალი სეგმენტის, ანუ კლიენტ ფარმაცევტული წამლის წარმოების და რეალიზაციის სექტორის რეგულირების, ასე ვთქვათ, გაჩენა ქართულ ეკონომიკურ კონიუნქტურაში, სივრცეში.
მაგრამ მე მაინტერესებს წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, რასაც აკეთებდა ჯანდაცვის სამინისტრო, ამ ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. მაგალითად, იყო არაერთი პროგრამა მოწყვლადი ჯგუფებისთვის მედიკამენტების ხელმისაწვდომობის ნაწილში. ნახეთ, როცა რაღაცა სეგმენტის რეგულირება ხდება, იქ ხდება რეგულირება ფასების ყველასთვის, ხო, ბუნებრივი, ანუ შემოსავლიანი სეგმენტისთვის, მოწყვლადი სეგმენტისთვის, ყველა სარგებლობს ამ რეგულირებით ბიზნესის ხარჯზე, მარტივად რო ვთქვა, ხო, ანუ ბიზნესის და ბიზნეს გარემოს ხარვეზების და პრობლემების ხარჯზე. როცა ეს პროგრამები არსებობდა და მოქმედებდა, ვერ იმუშავა ამ პროგრამებმა? ანუ ეს არის მარტ შორის ერთ-ერთი განმაპირობებელი. შემდეგ იყო თურქეთის ბაზრის გახსნა, ეგრეთ წოდებული თურქეთიდან წამლის რეგისტრაციის საკითხი. ვერ იმუშავა მან, ანუ ვერ მოახდინა იმ ეფექტის, რაც დაუშვათ ხელისუფლებას უნდოდა და მოწყვლადი სეგმენტისთვის, რომ ხელმისაწვდომი ყოფილიყო. ეს მაინტერესებს, ეს ასპექტი. მეორე ასპექტი არის ის, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე ამ ხელმისაწვდომობის ძირეული პრობლემა რა იყო? იმიტომ რომ ჩვენ თუ ეხლა მთლიანად რეგულირება შემოგვაქვს სექტორის, ესე იგი ვერც ერთი ჩვენს მიერ აქამდე გატარებული უზრუნველყოფა, ესე თქვა, ღონისძიება ვერ მიესადაგებოდა ძირეულ პრობლემას. ანუ სექტორში მოთამაშეების რაოდენობა ცოტაა და კონკურენციის დონეა დაბალი, რაც ვერ უზრუნველყოფს ბაზარზე ფასის შესაბამისობას, ანუ ხელმისაწვდომობას ფასისთვის. რა შეთანხმებებია ზემოგებებზე ხდება ბაზარზე? ანუ ზემოგებ ეგრეთ წოდებული არ არსებობს, მაგრამ ეგრეთ წოდებული მაღალი მარჟები არის პრობლემა, იმიტომ რომ რაღაცა მწარმოებლები ან რეალიზატორები შეთანხმებულად მოქმედებენ. რა არის ის ძირეული პრობლემა? იმიტომ რომ შეიძლება სულ არ იყოს არ შეთანხმება, არც არაფერი, უბრალოდ გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი იყოს რომელიმე ქსელის, ესე ვთქვათ, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა და დაფარვა იყოს მაღალი და საშუალო ფასის სიმაღლეს, ესე ვთქვათ, ეს განაპირობებდა. შეიძლება რაღაცა შეთანხმებები იყოს, შეიძლება უამრავი მიზეზი ერთი სიტყვით რო შევაჯამოთ იმისთვის, რა შეიძლება განაპირობებდეს ხელმისაწვდომობის პრობლემას. და მოდით გავმიჩნოთ და გითხარით, ჩვენ ხელმისაწვდომობა ყველასთვის გვინდა? ანუ ადამიანის თვისაც მაღალი შემოსავლები აქვს, იმისთვისაც ერთნაირად ხელმისაწვდომი უნდა იყოს და პირობითად პენსიონერისთვის ან სოციალურად დაუცველისთვისაც, ეს გვინდა? იმიტომ რომ ამ გადაწყვეტით ამას მივიღებთ ჩვენ. და მეორე საკითხი უკვე ბიზნესის მხრიდანაც რო შევხედოთ ამას. ესე იგი, ისეთ რაშია საქმე, ნუ ახლა რეგულირების, მითუმეტეს მარჟების ნაწილში და ფასების ნაწილში რეგულირების ერთ-ერთი შედეგი შეიძლება იყოს ის, რომ ამ სექტორში ინვესტიციები შემცირდეს. ხო, იმიტომ რომ სექტორში ინვესტიციები პირდაპირ მიბმულია მომგებიანობასთან, რაღაცა ფინანსური მაჩვენებლების სიჯანსაღესთან. მითუმეტეს, როდესაც ამას წყვეტს რეგულატორი, აქ ბუნებრივია რისკები ჩნდება და ეს სექტორი საკმაოდ მზარდი სექტორია, საკმაოდ დიდი საექსპორტო პოტენციალი აქვს, ამას მონაცემებს აჩვენებს და ხوار იქნება გარკვეულწილად, თუმცა შეიძლება პოლიტიკურად მისაღები იყოს, შეწონვა ჭირდება უბრალოდ, რომ ხელმისაწვდომა გავზარდოთ სექტორში ინვესტიციების კლების ხარჯზე. შეიძლება ეს პოლიტიკურად მიზანშეწონილი იყოს თქვენი გადმოსახედიდან და ხوار იქნება ერთ-ერთი შედეგი ამ რეგულირების ის, რომ სექტორის განვითარება შეწყვეტს. და ნუ წამლის ხარისხს აღარ დაუბრუნდები ხა, ცალსახად წამლის ხარისხი ალბათ პრობლემა იქნება, მაგრამ ზოგადად აი სექტორის განვითარება შეწყდება. მადლობა. კითხვი აი რაკვირდება. მოგესალმებით. ნუ ოპოზიციისგან გამოითქვა ხა კრიტიკა, მე მესმის, თუმცა კრიტიკაც არის და კრიტიკაც. აქ საუბარია მედიკამენტებზე, ხელმისაწვდომობაზე, ხო? ბატონ რომან, ასე ბატონ ალექსანდრესაც მინდა მიმართო. ჩვენ მოქმედი რეგულაციებით გვაქვს საბაზრო ეკონომიკა ამ სექტორში, მაგრამ ვერ უზრუნველყო დაბალი ფასები, ვერც კონკურენცია. უფრო მეცაც გეტყვით. ჩვენ 2017 წლიდან იმ მოწყვლადი ფენებისთვის ქრონიკულ დაავადებებს სახელმწიფო პროგრამა ამუშავეთ. 2020-დან საერთოდ ინტეგრებაც გავაკეთეთ, ბაზრებიც გავხსენით. გარკვეული ცვლილება შეიტანა, მაგრამ მაინც ვერ უზრუნველყო სამართლიანი ფასი, რასაც თქვენ ბრძანებდით. აი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს სპეციფიური მიმდინარეობა, ეს მარტო საქართველოს გამოწვევა კი არ არის. ამაზე საუბრობს მაგალითად 2019 წლის ჯანდაცვის ჯანმო, სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. და ამიტომ დადგა დღის წესრიგში, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის უფრო ხელმისაწვდომი რო გავზარდო და ამავე დროს დავარეგულიროთ სამართლიანი თამაშის წესი შევიტანოთ. ამაზე აქ საუბარი. ჩვენ საბაზრო ეკონომიკას ვაშენებდა ამაზე მოწმობს ის, რომ საქართველოს ბიზნეს განვითარებით და ბიზნეს მიმზიდველობით ერთ-ერთი მოწინავეა მსოფლიოში, მათ შორის ბიუჯეტის გამჭვირვალობით. ასე რომ ეს ყველაფერი არის მასში. ნუ დავამახინჯოთ, მოусმინოთ, მე უბრალოდ ქალბატონ თამარ მინდა მეტი სიცხადე შევიტანოთ. ეს გამოცდილება, ეს პრაქტიკა საიდან გვაქვს აღებული, არის თუ არა გავრცელებული
და რა რეკომენდაციებს ემყარება. Მიზანი არის ერთი მხრივ ჩვენ გავხადოთ ხელმისაწვდომობა ჩვენ მოსახლე კიდევ უფრო დაბლა დავწიოთ და აქ არის მიზანი რომ ჩვენ სამედიცინო დანახარჯებს ჩვენს მოსახლეობა 60-დან 15%-ამდე დაეყვანონ ჯიბის ხარჯები. Ეს არის გეგმა რომელიც გვაქვს და ამას მიუყვება ჯანდაცვის სამინისტრო და მთავრობა და მეორე მხრივ ვცდილობთ რომ რა თქმა უნდა ბიზნესისთვის იყოს საინტერესო ამ სექტორში ფულის დაბანდება. ამასთან დაკავშირებით რომ ის საუკეთესო გამოცდილება რაც გვაქვს სოფლიოში ველაპარაკოთ. Მადლობა. ბატაკო ჟინაც. მოგესალმებით კარბატონო თამარ კიდევ ერთხელ. რბილად რო ვთქვა რბილად მართლაც ძალიან რთული კანონია და მე ასეთი მიმართულება რეგულირების შესახებ ნამდვილად არ მომწონს, მაგრამ მესმის ასევე თქვენი დამოკიდებულება და მიზანი რომ ხალხის გარკვეულ ნაწილს რომელსაც შესაძლებლობა არ აქვს, კონდეს აუცილებლად ხელმისაწვდომი წამალი რომელიც მას ყოველდღურად ესაჭიროება. Მე შეკითხვები არ მაქვს, ძალიან კარგად ვიცი ეს კანონი, მაქვს წინადადებები და თან თქვენი მოსაზრება მასთან დაკავშირებით. Პირველი კანონში არ ჩანს წამლების რაოდენობა. Თუ ეს თელწამლებს ეხება ან ნახევარს მაინც ან მესამეც ეს წარმოუდგენელია რაღაც ფასი მატულობს რაღაცა კლებულობს და ისეთ სიტუაციაში ჩავარდებით რომ კოლაფსი იქნება. იქნებ ჩამონათვალი გაკეთდეს ჩვენ გვაქვს მაგის პრაქტიკა თქვათ ნარკოტიკებს საშუალებასთან დაკავშირებით შემოგაქვთ ხოლმე თქვენ ცვლილებები და ამ ცვლილებებს პარლამენტი ამტკიცებს ხოლმე. Თუ ეს იქნება 20-30 დასახელება რაღაცნაირად შეიძლება მოგვარებადი იყოს. ერთი აი ამ წამლებზე პირობითად 20 თუ 30 თუ 100 რა ურთიერთობა გექნებათ მომწოდებლებთან? აი ყოველ კვირაში იქნება, ყოველ თვეში თუ ან როგორი იქნება ეს რომ მომენტალურად მოხდეს ასახვა თუ მოიკლო თუ არა რომ დეფიციტი არ გახდეს ამ წამლების და ასეთი წინადადება მაქვს. Არ ჯობია თუ მასე მივდივართ ამ ხელა იმაზე კიდე არ ჯობია თვითონ სულისკვეთება არ მომწონს, მაგრამ თუ მასე არის იქნება 20 დასახელება არ თუ 30 გაერთიანებული ტენდერი გამოაცხადოთ ან კონსოლიდირებული როგორც უძახიან და თქვენ თვითონ შეისყიდოთ. აშკარად უფრო იაფი იქნება და მერე მიცეთ იმ საწარმოებს და თუ მაღაზიებს და გააყიდოს იმათმა ყოველ 6 თვეში ან რაღაც და მაინც გვეცოდინება რა ხდება და როგორ ხდება და უფრო იაფიც იქნება თუ მაინდამაინც მაგხრივ მივდივართ. და კიდევ არის ერთი საკითხი ჯარიმებთან დაკავშირებით. ჩვენ ზედნადები როდესაც არ აქვს მანქანას ყველაფერზე ფინანსთა მინისტრო გესწრება რასაკონელიც არ უნდა მიქონდეს, ჯერ გაფრთხილება და მე 10000 ლარი და რაღაცა თუ ამ შემთხვევაში არის 22 და 54000 და რათია განსხვავებული მთელი სფეროსგან, თქვათ, მხოლოდ ეს ნაწილი. იქნებ აკაც ჩამოსულიყავით იმათზე, რაც საყოველთაოდ არის მიღებული, ყველგან და ყველა სფეროში. მადლობთ. მეტი კითხვები არ არის, უპასუხეთ ხოლმე. Kalbatonu Tamar, ეს პირველი დეკემბრიდან შევიდეს ზალაში, რაშიდის ზალაში პირველი დეკემბრიდან. ეს და გავაგზავნე ბატონი ფატას საჯარიმო საქციებთან დაკავშირებით, აი ეს მეორე პუნქტში პირდაპირ დაჯარიმება 22500 ლარი. იქნება ახაც დაუშვათ გაფრთხილება. პირველი შემთხვევისთვის და მთლიანობაში ეს საჯარიმო თანხები, როგორც წავიკითხე კანონპროექტში, აღებულია ევროპული გამოცდილება, მოყვანილია რამოდენიმე ქვეყანა, თუმცა აქაც შემოგთავაზებით რომ გადავხედოთ ამ ციფრებს, იმიტომ რომ ევროკავშირში გაკეთებული ბიზნესი არის გლობალური, ხოლო საქართველოში გაკეთებული ბიზნესი არის ლოკალური. აქედან გამომდინარე, მიდაგთხოვოთ რომ გადახედოთ ციფრებს. დავიდეთ კითხვებზე. პასუხებს უფრო სწორად. დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. მე მინდა პირველ რიგში კიდევ უფრო დეტალურად განმარტო თვითონ მექანიზმის არსი რაში მდგომარეობს, რომელ ქვეყნებში იყენებენ, რა შედეგები აქვს ამ ქვეყნებს და ჩვენთან რატო დადგა ამისი აუცილებლობა. ხა საყოველთაო ჯანდაცვის მიზნების მიღწევა წამალზე ხელმისაწვდომობის გარეშე ვერ მოხდება. ხა ეს ჩვენს გვესმის და ყველა ქვეყანას ესმის. ამდენად დიდი ხანია მიდის მუშაობა საერთაშორისო პლატფორმაზე, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, მსოფლიო ბანკი იმ მექანიზმების შემოტანაზე და დანერგვაზე ქვეყნებში, რომლებიც ხელ შეუწყობს მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობას. ძალიან საინტერესო შეკითხვა დაისვა, რა ხდება სხვა მექანიზმებთან მიმართებაში, რომელსაც ჩვენ დღეს ვიყენებთ უკვე მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებისთვის. მათ შორის სახელმწიფო 2017 წლიდან ყიდულობს ქრონიკული დაავადებების მქონე პირებისთვის მედიკამენტებს და ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ უკვე ვიყენებთ შიდა რეფერენტულ ფასს. შიდა
რეფერენტული ფასი ნიშნავს იმ ფასს, რომელიც დგინდება პროგრამის შიგნით ქვეყნის დონეზე, მაგრამ ეს არ დარდება საერთაშორისო დონეს და ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ ერთი ფასი იყოს დაფიქსირებული და შემწყვეტელს ჰქონდეს გარკვეული გარანტიები წლის განმავლობაში, რომ აი ამ კონკრეტულ ფასად მისი ბენეფიციარები მიიღებენ მედიკამენტს. Ეს ერთი და ამ პროგრამის ფარგლებში 37 მოლეკულა არის გათვალისწინებული დღეს. Ეს არის ქრონიკული დაავადებების მართვისთვის საჭირო ყველაზე ბაზისური აუცილებელი მედიკამენტები. Რა თქმა უნდა, კონკურენციის გაზრდის და გააქტიურების მექანიზმის გამო ვიყენეთ აქამდე და ამისი მაგალითი გახდა თურქეთის ბაზრის გახსნა, ანუ თურქეთიდან შემოტანილი დაბალფასიანი მედიკამენტების ხარჯზე გარკვეულწილად მოხდა ის, რომ სხვა აქ ადგილობრივ ბაზარზე მედიკამენტების ფასები შემცირდა და არჩევანი გაიზარდა. ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მექანიზმია, თუმცა ყველა რეკომენდაცია და ასევე მსოფლიო ბანკის მიმდინარე ადამიანური კაპიტალის განვითარების პროექტი ცალსახად მიუთითებს, რომ საქართველოს მსგავსი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბაზარზე შემოიტანოს რეგულირების მექანიზმი ყველაზე მნიშვნელოვანი მედიკამენტებისთვის სულ მცირე. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ის ბაზისური ესენციური მედიკამენტები, რომელსაც თუნდაც ჩვენ დღეს ვუზრუნველყოფთ ქრონიკული დაავადებების მართვის პროგრამის ფარგლებში, ასევე ონკოლოგიური პრობლემების მქონე პაციენტებისთვის ანტიბიოტიკები. ეხა ეს სია განსაზღვრულია დაახლოებით 300-მდე მედიკამენტია ამ სიაში ჩამოთვლილი და ეს შეეფერება საერთაშორისო პრაქტიკას. ეხა ვინ იყენებს რეფერენტული ფასის მექანიზმს და რამდენად ეს პოსტსაბჭოთა გადმონაშთი შეიძლება იყოს? ვერ ვიტყვით, რომ პოსტსაბჭოთა გადმონაშთია, რადგან ქვეყნები, რომლებიც დღეს იყენებენ რეფერენტული ფასის მექანიზმს, არის მაგალითად ესპანეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, ნიდერლანდები, საფრანგეთი და ჩამონათვალი არის საკმაოდ დიდი. ხა ჩვენ ვისი მოდელი გამოვიყენით, ანუ რომელი ქვეყნების მაგალითს შევხედეთ? მექანიზმი, როდესაც დგინდება გარეშე რეფერენტული ფასი, მეთოდოლოგია არის ამგვარი. ირჩევ ქვეყანას, რომელიც მსგავსია ჩვენი ეკონომიკური პარამეტრების მიხედვით, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი, მოსახლეობის რაოდენობა რამდენია, რომ გარკვეულწილად ვიყოთ შედარებადი და ამ ანალიზის საფუძველზე და ეს ანალიზი ტარდება მსოფლიო ბანკის და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტებთან ერთად. რა თქმა უნდა, როდესაც პირველად ტარდება ესეთი კომპლექსური სავარჯიშო, აუცილებელია გარეშე ექსპერტების მონაწილეობა, რომლებიც დღეს მუშაობენ სამინისტრო სპეციალისტებთან ერთად ამ მეთოდოლოგიის და ასევე გაანგარიშებების წარმოებაზე. ქვეყნები, რომლებიც შეირჩა იმისთვის, რომ საქართველომ რეფერენტულად გამოიყენოს, ეს არის ბულგარეთი, ლატვია, მაკედონია და ასევე არის მონტენეგრო და ხორვატიის მაგალითიც არის განხილული. თავად ამ ქვეყნებს რეფერენტული ქვეყნები აქვთ კიდევ დამატებით სხვა, ანუ გამოდის, რომ აი ამ თუნდაც ხუთი ქვეყნის არჩევით ჩვენ ვედრებით დაახლოებით 45-მდე ქვეყანას, რადგან თითოეულ ამ ქვეყანას თავისი რეფერენტული ფასები დადგენილი აქვს სხვა ქვეყნების მაგალითზე. მაგალითად, აი ხა ნიდერლანდების კალათაში არის 4 ქვეყანა: ბელგია, გერმანია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი. და როდესაც ჩვენ შევედრებით ნიდერლანდებს, ჩავთვალოთ შეიძლება, რომ იმ სხვა ქვეყნების გამოცდილებაც გავიზიარეთ. ანუ აქ არის საკმაოდ ამომწურავი და ფართო ანალიზი ტარდება იმისთვის, რომ დადგინდეს ფასი. ეხა ფასის დადგენა არის ძალიან საყურადღებო და საპასუხისმგებლო ნაწილი, გეთანხმებით იმასთან მიმართებაში, რომ თუ ეს ფასი სწორად არ დადგინდა, მთელი რიგი რისკები შესაძლებელია ბაზარზე აღმოცენდეს, ანუ ელემენტარულად მედიკამენტი გაქრება და სხვა ქვეყნებაც გაიარეს ეს გამოცდილება. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა პირველები არ ვართ, ვინც ამას აკეთებს. ამდენად ფასის დადგენისას კეთდება ძალიან საფუძვლიანი ანალიზი და რა თქმა უნდა, აუცილებელია კონსულტაცია სექტორთან, ფარმაცევტულ სექტორთან კონსულტაციები აუცილებელია და ფასის გადახედვა ხდება 6 თვეში ერთხელ. ესეც არის დადგენილი მეთოდოლოგია, რომ 6 თვეში ერთხელ, ან ინფლაციის მახასიათებლების გათვალისწინებით, ან რა ვიცი, რაღაცა სხვა პირობების გათვალისწინებით, უნდა გადაიხედოს ფასი 6 თვეში ერთხელ. ჩვენ გვაქვს წდომა აი ამ ყველა ამ ქვეყნის რეფერენტული ფასების ბაზასთან, რომელიც ონლაინ არის ხელმისაწვდომი და ჩვენი გუნდი ექსპერტების იყვნენ ჩასული მაკედონიაში, ეხლა ჩავლენ ბულგარეთში, სადაც ნახავენ დეტალურად როგორ მუშაობს ეს სისტემა და ამის მიხედვით, რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე მოხდება იმ შესაძლებლობების განვითარება სამინისტროში და მარეგულირებელში, რომელიც ჭირდება სისტემის ამოქმედებას. ამდენად ეს პროცესი არის ძალიან ინტენსიური ტექნიკური პროცესი. პერსონალის ტრენინგი
განხორციელდა, კიდე განხორციელდება. Სხვა ქვეყნებში, როდესაც უკვე დანერგილია რეფერენტული ფასის მექანიზმი, ხდება ორ ადგილზე ამ ფასების დაანგარიშება. Ინდუსტრია თავად ითვლის ერთი და ასევე მარეგულირებელი თავად ითვლის და შემდეგ ხდება ამისი ერთმანეთთან დადარება, შეჯერება იმისთვის, რომ ფასში ვიყოთ დარწმუნებული, ეს არის ნამდვილად რეალისტური სამართლიანი ფასი, რომელიც მედიკამენტის ხელმისაწვდომობაზე უარყოფითად არ აისახება. ამდენად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ეხლა რა მედიკამენტებით დავიწყებთ და პირველ რიგში რაც შეეხება რეფერენტული ფასების მექანიზმი? Ეს შეეხება იმ ყველაზე ესენციურ მედიკამენტებს, რომლებიც არის ქრონიკული დაავადებების პროგრამაში ჩართული, დაახლოებით 27 მოლეკულა აგითხარით, კიდევ დაემატება მოლეკულების რაოდენობა იმისთვის, რომ ყველაზე ბაზისური მოვიცვათ. Ვფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე ეს იქნება 50 მოლეკულა, როდესაც ვამბობ 50 მოლეკულა, ეს არის დაახლოებით 1000 სხვადასხვა ფარმაცევტული პროდუქტი, რადგან მოლეკულა შეიძლება იყიდება 10 მილიგრამის ოდენობით, შეფუთვაში განსხვავებული რაოდენობით, ამაზე სათითაოდ ყველაფერზე დგინდება რეფერენტული ფასები. Რა შეეხება ამ მოქმედების ვადებს, ახლა კანონპროექტი, როდესაც ჩვენ წარმოვადგენთ განხილვებისთვის 1 დეკემბერია მითითებული, თუმცა რა თქმა უნდა, ეს 1 დეკემბერი შეიძლება შეიცვალოს იმის მიხედვით, თუ როგორ წავამოსმენები და გამოქვეყნებისთანავე, მაგრამ ეს არის პირველი ეტაპი. ამის შემდეგ უკვე მთავრობას ამ კანონპროექტით და სამინისტროს ეძლევა დავალება, რომ განსაზღვროს ნუსხა და მთელი მექანიზმები გაიწეროს შესაფერისი პროცედურებით, რომელიც დაუკავშირდება ამ ფასის დადგენას და შემდეგ როგორ ხდება მედიკამენტის ბრუნვა და ასე ფასის გადახედვა და ასე შემდეგ. ამასაც გარკვეული გარდამავალი პერიოდიც იქვე განისაზღვრება და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ისევ ინდუსტრიასთან შეთანხმებით, რომ მზაობა ამისთვის იყოს და არ აღმოჩნდეს სტრესულ მდგომარეობაში არც ბაზარი, არც ინდუსტრია და რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ პაციენტს ჰქონდეს ხელმისაწვდომობა უკეთესი მედიკამენტზე და ეს მოხდეს იმდენად შეუმჩნევლად მათთვის, რომ პირიქით გაუმჯობესდეს ეს პროცესი და არ გამოიწვიოს ტექნიკური სირთულეები. Ახლა შემდეგი ეტაპი მნიშვნელოვანი, რომელიც არის აქ, შეეხება ბატონი პატას დასმული შეკითხვა იყო, იქნებდა გამოვიყენოთ სხვა მექანიზმი, მაგალითად კონსოლიდირებული ტენდერი. კონსოლიდირებული ტენდერის მექანიზმი, ბატონ პატა, თქვენ ალბათ გახსოვთ, ჩვენ გამოყენებული ჰქონდა, რომელმაც გარკვეული მიზეზების გამო ვერ შეასრულა ეს ფუნქცია, რომლის მოლოდინი ჩვენ ჰქონდა, რადგან მარაგების მართვა სამინისტროსთვის ძალიან რთულია და ამ შემთხვევაში იქნება რისკები იმისი, რომ ან ის მედიკამენტი არ მოწოს პაციენტს, რომელიც კონსოლიდირებული ტენდერით არის შესყიდული, ან მარაგი შესაძლებლად ათვისება ვერ ხდება. ამიტომ ეს შეიცვალა ახლა ეს მექანიზმი და არის შიდა რეფერენტულ ფასზე დამყარებული სახელმწიფო პროგრამა, რომელიც წინასწარ შედის მოლაპარაკებაში ყველა ფარმაცევტულ ბაზარზე მოთამაშე კომპანიასთან და მათთან შეთანხმებით დგინდება ფასი ერთ მედიკამენტზე, პაციენტი მიდის აფთიაქში, ამ წამალს იღებს. ეს არის შიდა რეფერენტული ფასი. თუმცა კიდევ უფრო მეტი ეფექტურობისთვის მთელი მსოფლიო ამას ამბობს, რომ გარე რეფერენტული ფასი უნდა ქონდეთ, რადგან თუ ლატვია ახერხებს ამ ფასად მედიკამენტის შეძენას, ბულგარეთი ახერხებს და თქვენი რეგიონია, მონტენეგრო ახერხებს, თურქეთი თუნდაც ახერხებს, თქვენც უნდა მოახერხოთ ამ ფასად მედიკამენტის შეძენამდე. ეს არის სამართლიანი ფასი. აქ ერთვება ორი მექანიზმი. რეფერენტული ფასის დადგენა ხდება საბითუმო დონეზე, ანუ არჩევანი, რომელიც ამ შემთხვევაში ექსპერტების რეკომენდაციით სამინისტრომ მიიღო და ამაზე თანხდებით, ეს არის საბითუმო დონეზე დგინდება რეფერენტული ფასი და შემდეგ უკვე მოგების მარჟა აფთიაქის დონეზე, ესეც არის კიდე დამატებითი მექანიზმი და ეს მექანიზმიც მუშავდება რამდენი უნდა იყოს მოგება ხარჯი. ამ ეტაპზე საუბარია რეგრესული მოგების მარჟის დაწესებაზე, ანუ რაც უფრო დაბალფასიანია მედიკამენტი, შეიძლება მეტი პროცენტი იყოს პროცენტულად მოგების მარჟა და რაც უფრო მაღალფასიანია მედიკამენტი, ფასისთვის უკუპროპორციულად ეს შემცირდება. ანუ ამაზეა საუბარი. ეხლა რაც შეეხება ჯარიმებს, მესმის ეს საკითხი, ხა თქვენ როგორც ნახეთ, ეს ჩვენ გამოვიყენეთ საერთაშორისო მაგალითი, როგორ დათვალეს, იმაზე ნაკლები ავიღეთ, მართალი გითხრათ, მაგრამ ავიღეთ იმ ქვეყნების მაგალითზე, რომელიც უკვე იყენებს ამას და ეს ჯარიმებიც დაწესებული აქვს. ამაზე გთავაზობთ დამატებით, ვიმსჯელოთ მეორე მოსმენის დროსაც, შეგვიძლია უკვე კონკრეტული საკითხები, ჩვენც რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან თქვენ რეკომენდაციაზე ვიფიქრებთ და ნახავთ რისი შესაძლებლობა, მოტივა გარკვეულად ის რაოდენობა, რაც დააფიქრებს დარღვევის ჩამდენს.
Radcum unde cap îl alăt abzet de alămnișnul domaniaro, îi gosă să vegardă maule perioadei tăușat, rocurs magalitet moxta de ardișem trăvașirom, carcoul perioadei vidremie ceu amas industria răgătă, tășupe pe cosmagram. Es dat kinde ba, ucuic anun coinde bare doneze da, anun iste doneze samcianat cerebzet, skibat anu damate bit, vimșgelot. Ca act kit chevi kide megobre ba. Tidi, așa curule. Mi-e vrut, pasuhi, vermovis, mi-e concretul problema rașim de comare. Pentru că el mi s-a stăm, n-am dus la doar câteva probleme. Dar ragați globalul problema unde ai fost. Realitatea lui Xebi am probleme cu smogoare. Ar se vostor aime cu leva documente, s-a dat 6 stabilile, s-ar tine tu mecanisme. Ca Europa și ragați mavne globalul povete, dar va acoperi. Ca o igem, gram, ce n-a seama su va chetept. Mi-e mai interesat martla ra problema su va gorept. Ai rugat și leva, cu atrom, el mi s-a stăm, am problema guau, sta, am asva gorept, pasebis regulirebit. Ei, magalitate, adamienii au șeleba condus, chiar mi s-a spus problema, uam rău, schoada schoa product. Dar pase bise gulirul, am zis că am uam rău, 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 am ai, este uam ravi alternativa. Dar se vede raime documente, an raime culevarot, când ține asta da pictit, este asta detaliu. Ar se vede să se tira asta. Tu ar se vede să jaroi cu asta. Mi-o rea, ai concretul problema asta, mă mi-o rea, trebuie să-i asum adlobele victime. Deci am acdat ustev. Ce ane? Ustev, să-ți vasului. Ești se vede, am taur de bar, ogorist, tu e inițiativa, recepte, dar dacă așa e. Catastroful și de ghebihneba. Pasebi, ase ulata sobit sa conelze, perrazos verga control deba, da xadat pasebi controlie, i carsevo uzlieresi represiuli aparati. Sa vzi ca și izdos obehesi ierku, da, i catonit din quelz, da, tu erdi gramit, da, ca va norca pe xgadame te bdian, pasi de admeti, i cerdem, da, sa halho control, da, sa revizio comisie, da, sa cendec. Ce uzlebelia, sa cartulos pirobepsi, amis ca control deba. Da, este inițiativa de a amtar de ba crahit. Da, e maxul, te zic, ce anume. E clam, mai ar mi-a pasuhet, e tmis arcet, e tmase. Pasebis, controli, oltis niște asta, conis deficit. Ai magalit, zic, cu tmise, clasicul, mai sa cartologi, puri, girda, ozdati, se tocă capiki, da, erti girda, erti la maneti girda, sunt heci. Purs, sa cartologi, sa conel, sa ce mi-au dnen, sa conel, omrebit. Da mereu, ce s-a cartulat am puri găcondat, s-am făcut de Azerbaijan, ce electricitate bit, omre bit găcondat, mi-a turat aici coi apă. S-a cartulat, ik neba, s-a cartulat moxteba, medicamente bise gătșova. Ceva s-am făcut, rusetci, Azerbaijanci, turcet dar nu știam o guac. Europolic, argi chiarisca, stabil pasis, medicamente bise turcetci ceva. Turcul izroga generic bise rușiam o disiză, europolic chiarisca sari. Arăris turcul să amândoi bise controli, dar chiar scrie, sătul gurzării se Europa și magram nu gari bicoa, nesus mi s-a gebi, este atât gălăcă, te tehlat cu el. Sășine lichide de gebi ecneba. Nu adare, tertmanet, domnii mai zic, viat scobul sistemul, se gurzării Germania da spaganda, icat să se totalul controli ar ecneba. Inițiativa Romel Sats, ver șes de Rom, ca a controlat, este inițiativa, aris miu gebeli. Tehnicuri datualiere, pentru că au ucmet rom, azri ar conda. Cred că nasul, o să-ți spui zgamul, va și ar conda. Unari, tehnicuri datualiere, zic că trebuie să-i spui rom, hoela, manca na ciunta nari, s-o rotum za dat procent zemeti, zueli, ati da, oci slis. Azri ar conda, atre pe vne, hutlari, animaz, da, trebuie să-ți arit oare, ca să mai zis. Iseri si ați evas, ar șegi zli, ar unda și e brauciu, gaușu, mi-am dorat, bazari, ca că trebuie să-i spui. Zalian sudra, ca să-i spui. Da, mere unda, e host, pasuc zgablova, politicuri, pasuc zgablova, vina, ghepsamaze, pasuc. Vesați, ძალიან გაუარესდება მდგომარეობა არსებულთან შედარებით. ძალიან გაუარესდება. გნებავთ პასუხოთ. Мы можем снова посмотреть, кейс. Аучилеблат, эха, эс ватно роман, расис თქვენ აღწერთ სხვა ქვეყნებმა გაიარეს, ანუ ეს არ არის პირველი მაგალითი, რომელიც შეიძლება ჩვენ დაგვემართოს და ისიც არის აღწერილი, რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ დეფიციტი არ შეექმნეს. Эха, ფასი თუ იქნება გონივრულთან და რეალურ ფასთან შედარებით დაბალი, ბუნებრივი ეგ დეფიციტი შეიქმნება. Იმიტომ არის საჭირო მთელი ეს ანალიზი და იმიტომ კეთდება ფასწარმოქმნა ამ რესურსის გამოყენებით, რომ ფასი დადგინდეს სწორი. ბუნებრივია დეფიციტთან დაკავშირებით რისკები გააზრებული აქვს ამ პროცესში მონაწილე ყველა ადამიანს და სიფრთხილე არის სწორედ იმაზე მიმართული, რომ
Is pasi romelis dat ginde ba, cuvat sa intereso unda igos im industriistuis romelis ikidizda. Meorem nishnelovani momentia medicamente birazet gavtsaldeba pirvaletam ze referentuli pasebi, aris is medicamentebi sadat sakhemtsipos ak upiratesi shemsqidvelis ძალა უფლება, ანუ ამ შემთხვევაში დიდ რაოდენობას ამ მედიკამენტისას ყიდულობს სახელმწიფო, მაგრამ სახელმწიფო რო ყიდულობს იმ ბენეფიციარებისთვის, ვინც არის ამ პროგრამის მონაწილე, რა თქმა უნდა, მიღმატოვებს მთელ რიგ სხვა ბენეფიციარებს და ადამიანებს, ვისაც ჭირდებათ ეს სერვისი და ხა მესმის თავისუფალ ბაზარზე სხვადასხვა პროდუქტი შეიძლება განსხვავებული ფასი ხირდეს და ერთმანეთის კონკურენციაში გადაწყვიტოს ადამიანმა, რომელი მოეწონება და რას იყიდის, მაგრამ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ სასიცოცხლო მნიშვნელობის პროდუქტზე. ხო, საწვავზე რატო არ ვადგენთ? ნავთობზე, საწვავზე რატო არ ვადგენთ ზედა ზღვარს ფასებისას? საწვავის თემას მე არ კურირებ და ამასთან დაკავშირებით ვერ გიპასუხებთ ვერაფერს. მე შემიძლია გითხრათ ის, რაც მედიკამენტ შეიძლება, ხა საწოვი და მედიკამენტი ცოტა განსხვავებული პროდუქტია. აგერ ყავს სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოს ხელმძღვანელი, ხა შემდეგ საკითხი და იმას გითხოთ ეგა. რაც სასამისტრო ესრება, არის მათი აზრი? თქვენ კაცო, თქვენ ეხმარებით მდიდრებს. თქვენ ამბობთ რომ ფას საწესებს სახელმწიფო დაბალ დონეზე. წამალს ვინყიდულობს უფრო მეც, ვისაც მეტი ფული აქვს. და ფინანსთა სამინისტრი გამოვიდა პარლამენტში და თქვა რომ შეღავათებს გადავხედავთო. როდესაც მედიკამენტებზე დღეგეს შეღავათია და ამ წამლების შეღავათი სარგებლობს ის, ვისაც მეტი ფული აქვს. იმიტომ რომ წამლების ძირითადი შემსყიდველი არიან მდიდარი ადამიანები. ამიტომ დღეს ჩვენ დღეგეთი ბიუჯეტიდან ფულს ჩუქნით ფულიან ადამიანს. ისევე როგორც ფასების რეგულირებით ჩვენ ფულს ჩუქნით მდიდრებს ბიზნესისა და ბიუჯეტის ხარჯზე, ვინაიდან ცენტრალიზებული შესყიდვა არსებობსო. თქვენ გონიათ ეხმარებით ღარიბებს და სამდეში ეხმარებით მდიდრებს და ამიტომ არის ფინანსთა მინისტრი ამბობდა რომ შეღავათები გავაუქმოთ და დღეგე დაიბეგროს ეს სამლები დღეგეთი ოღონდ ამ შემთხვევაში მდიდარმა გადაიხადოს დღეგე და ღარიბს სოციალური და პირდაპირი მიზნობრივი ასე თქვა დახმარება აღმოუჩინოთო. ეს არის გამოსავალი. თორე რაც საქართველოში რაც კი შეღავათი არის ჯანდაცვის სფეროში ამ შეღავათები რომელიც გამიზნულია ღარიბებისათვის სარგებლობენ მდიდრები. სოციალურად ეს კანონი არის მავნე ფულიან ადამიანებისათვის გაწეული შეღავათებია ამ ეს კანონი. შეიძლება უპასუხო? კი, რა საქმეა. ეხა სოციალურად ეს კანონი მიმართულია უთანაბრობის აღმოფხვრაზე და ამას ამბობს ის ევიდენსი, რომელზედაც ბატონი სანდრო კითხულობდა და რაზედაც კვლევები არსებობს, როგორც საერთაშორისო, ასევე ჩვენ ქვეყანაში ჩატარებული და მოგაწვით ამას ჩვენ დამატებით, სად არის მითითებული ის სარგებელი და რისკი, რაც შესაძლოა უკავშირდებოდეს რეფერენტული ფასების დანერგვას ქვეყანაში. საყოველთაო ხელმისაწვდომობა ნიშნავს იმას, რომ უთანაბრობა მდიდარია, ღარიბია, ყველა სჭირდება წნევის წამალი, ყველა სჭირდება დიაბეტის წამალი და არა რაციონალური დანამატი იქ წამალზე, არაეთიკურია უბრალოდ. ეს არის მთელი ფილოსოფია ამ კონცეფციის უკან. ეს არის მთელი ფილოსოფია, რაც ითვალისწინებს იმას, რომ მოგება უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გონივრულ ფარგლებში და არ შეიძლება მოგების მარჟა არ კონტროლდებოდეს წამალზე. შეიძლება არ კონტროლდებოდეს ფეხსაცმელზე ან არ კონტროლდებოდეს რაღაცა ფუფუნების საგნებზე. აი ეს არის ფილოსოფია. კარგი, გასაგები ბატონ რომან, რა. მე რომ წნევის წამალს ყიდულობ, დღეგეს შეღავათ რომ აძლევ, რატომ აძლევ? მე მიეცი ღარიბს, რომელსაც საშუალება არ აქვს. რატომ მას მისუბსიდირებ? იაფ წამალს რატომ აძლევ? დღევანდელ სისტემას ვამბობ, დღესაც არ ვარგა ეს სისტემა. ვინაიდან მე რომ მივდივარ და წამალს ყიდულობ, 300 ლარის წამალს დავუშვათ თვეში, ამ შემთხვევაში დაახლოებით 60 ლარს მჩუქნის მთავრობა მე. რეალურად ეს პრინციპი არის, ასე ვთქვათ, შემოსავლის მქონე ადამიანებისათვის ფულის ესა რა ქვია მიცემაზე და არა იმაზე რა ქვია ღარიბებზე. ან პენსიონერი რა რაოდენობის წამალს ყიდულობს? კიდულობს დაუშვათ 50 ლარის წამალს და ვამბობ პენსიონერებისთვის არის დღეგეს შეღავათი. არა, ნუ რაც უკაცრავად 10 ჯერ მეტს კიდულობს შემოსავლიანი ადამიანი. იგივე მექანიზმია ოღონდ შეიძლებაული ფორმით. განსხვავება კი არაფერია მათ ეკონომიკურად. მე მგონია საკმარისია. ჩვენ გვაქვს და ბუნებრივია რომ ასე ამ ტიპის კითხვები ისმის ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. შესაძ კომიტეტში გავიარეთ საკითხი, სანამ დღეს ეს რიგი ჩავსვამდით, ჩვენს კონდა მსგავსი
განცდები ამასთან დაკავშირებით. Ჩემი წინადადება იქნება, მეგობრებო, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არა ვართ წამყვანი კომიტეტი, ქალბატონური ბატონო ანტონ გოგი პატა და ირაკლი უმრავლესობის წევრებს მოგვართოთ, ოპოზიციის განწყობა გასაგებია. Გვაქვს, ასე ვთქვათ, შენიშნები ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და არა ვართ წამყვანი არის ჯანდაცვის კომიტეტი. Ჩვენ ჩავწეროთ ის შენიშნები, რაც გვაქვს, რაზედაც ჩვენ ფიქრობთ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ფინანსური ხასიათის და ფიქრები რაც არის, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკაში ვარ ჩვენ ბუნებრივია, და ამ შენიშნების გათვალისწინებით მივცეთ დასკვნა წამყვან კომიტეტს, ჯანდაცვის კომიტეტს. Ну, ასე არის განსაზღვრული ბუნებრივია ბიუროსგან და ჯანდაცვის კომიტეტზე გააგრძელონ მადჯელობა ყველა იმ საკითხზე, რაც ჩვენ თქვით და რაც პროფესიული კუთხით და პროფილური კუთხით იქნება შემდეგ გამოთქული ამ ჯანდაცვის კომიტეტზე. ესე ვქნათ, ქალბატონო თამარ, ჩვენ ასე დავეთანხმებით. მადლობა. თუ საწინააღმდეგო არა გაქვთ. Მე მინდა დაგაბრუნოთ ჩვენ პროფილურ თემებზე ხა თანდათან, იმიტომ რომ ჩვენთვის ესა უბრალოდ წინასაც გეტყვით, ისე იგი ბექა გავიდა, მაგრამ ყველასე საინტერესო იქნება ორშაბათს გვექნება ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის განსაზღვრა, ბატონო რომან, თქვენ საყურადღებოდ გეუბნებით სანდრო და ყველას, ვისაც ორშაბათს იქნება ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა მოვა და მონეტარული პოლიტიკა უნდა განვიხილოთ დრო არის, ამიტომ რომ იცოდეთ ეს დღეს ეს რეში გვექნება. Სანამ შემდგომი მოხსენებელი გამოვა საჯარო, სანამ დღეს ეს განვიხილავ. ასევე თქვენ ამ თული საკითხების განხილვის შემდეგ ასევე თქვენ გახსოვთ, რომ სახელმწიფო ვალთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ თემატური მოკლევები ჰქონდა და ამ შემდეგ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა ჩვენთან ერთად მოამზადეს ძალიან კარგი დოკუმენტი, სახელმწიფო ვალის გზამკვლევი. ეს არის თითოეული იმ ადამიანისთვის, ვისაც აინტერესებს სახელმწიფო ვალი, პარლამენტარებისთვის და ამ შემდეგ, და ისინი გვთავაზობენ, რომ ამ კვირაში, კვირის ბოლოს, პარასკევს გავაკეთოთ ამ დოკუმენტის პრეზენტაცია და თითოეულ თქვენთანგანს გეპატიჟებიან ისინი და მე ჩემს კუთხით გეპატიჟებით და თითოეულ თქვენთანგანი მიიღებთ მოსაწვევს. პარასკევს იქნება 3 საათზე კარგ სასტუმროში და იცოდეთ ესეც თქვენ თითოეულ თქვენთანგანი ვინც აქვთ, ასევე დაპატიჟებული იქნებით ფინანსთა სამინისტრო, ეროვნული ბანკი, ყველა ვინც ჩართული იყავით ამ სახელმწიფო ვალთან დაკავშირებით. ეს ორი ასე ვთქვათ ინფორმაცია მომავალ ღონისძიებებთან დაკავშირებით. ეხლა ვიწვევ მომდენო საკითხთან დაკავშირებით. ეს არის საკანონმდებლო ინიციატივის წესის წარმოდგენილი კანონპროექტი საჯარო შესყიდვების შესახებ და თანდევი კანონპროექტები. აი ბატონო რომან, კითხები რო ქონდა თქვენ ავტორთან დაკავშირებით. მთავრობის საპარლამენტო დივიზიის მოადგილე ვახტანგ ბაჩიაშვილი და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარე ბატონო ლევან რაზმაძე. ლევანი კვალიფიციური ადამიანია, გამოსტილი კაცია და ბატონო ლევანი წარმოადგენს ამ სახელმწიფო. მოგესალმებით ბატონო კომიტეტის თავმჯდომარე, პატივცემულო დეპუტატებო, კოლეგებო, დამსწრე საზოგადოება, წარმოგიდგენთ საჯარო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონის პროექტს, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების 156-ე მუხლის თანახმად საქართველომ უნდა უზრუნველყოს მისი საჯარო შესყიდვების კანონმდებლობის ეტაპობრივი დაახლოება ევროკავშირის საჯარო შესყიდვების კანონმდებლობასთან. აღნიშნული მოიცავს რამოდენიმე ეტაპს და თვითოეულ ეტაპს გააჩნია თავისი ეკონომიკური სიკეთე და ეს გახლავთ შემდეგი, რომ რამოდენიმე წლის წინ მიღებული, ასე ვთქვათ, რეფორმატორული ნაბიჯების, გადადგმული რეფორმატორული ნაბიჯების შემდგომ გახსნილ იქნა საქართველოს ბიზნესისთვის 500 მილიარდიანი ბაზარი, რომელიც შეეხება სახელმწიფო უწყებების მიერ საქონლის შესყიდვის სფეროში გამოცხადებულ ტენდერებს ევროკავშირის მასშტაბით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენს კომპანიებს შესაძლებლობა ექნებათ მონაწილეობა მიიღონ ამ ტენდერებში, თუ ისინი დააკმაყოფილებენ მათ მიერ გამოქვეყნებულ იმ სატენდერო პირობებს, რომელსაც აღნიშნული უწყებები გამოაქვეყნებენ. მინდა ასევე აღნიშნო, რომ კანონპროექტის წარმოდგენა, შემუშავება არის ეპოქალურად ახალი, იწვევს რადიკალურ ცვლილებებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ემატება უამრავი რეფორმა და უამრავი პლატფორმა ამასთან ერთად, რომელიც იქნება საშუალება ბიზნესისთვის და ბიზნესზე იქნება ბიზნესისთვის ორიენტაცია, ბიზნესი იქნება საშუალება, რომ
წარადგინოს უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცეს მონაწილეობის და ასევე თვითვეული ბიუჯეტიდან გამოყოფილი თეთრი მიიტანოს იმ ადრესატამდე, რომელსაც ყველაზე მეტად თეთრი ბიუჯეტი არა, ბიუჯეტიდან გამოყოფილი თეთრი ბიუჯეტი ეთანხმებით. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში იდება მთლიანად თავი ამ კანონში და ეს თემაც სრულად რეგულირებადი ხდება. მნიშვნელოვანია ის, რომ იზრდება მონეტარული ზღვრები 5000-დან 10000-ამდე და 10000-დან 20000-ამდე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ დიპლომატიური წარმომადგენლობებისათვის ის ერჯერადი შესყიდვის ოდენობა 50000 იზრდება 140000 ევროზე და ეს გახლავთ ევროკავშირის მონეტარულ ზღვრებთან დაკავშირებული ოდენობა, რაც საშუალებას მისცემს მათ უფრო მოქნილად მოქმედებას ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. მნიშვნელოვანია ასევე ცენტრალიზებული შესყიდვების ნაწილი, ცენტრალიზებული შესყიდვები, სადაც სახელმწიფო აქ უფრო ფართოვდება, სახელმწიფო მოახდენს გარკვეული პროდუქტების სტანდარტიზაციას და ყველა სახელმწიფოს უწყებისთვის სტანდარტული პროდუქტის შეძენას მოახდენს ის უწყება, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს ცალკე უწყებად ამ კანონის თანახმად. მნიშვნელოვანია ასევე მწვანე შესყიდვები, რომელიც უზრუნველყოფს უფრო მეტ ხარისხს, უფრო მეტ გამძლეობას, უფრო მეტ სიცოცხლის უნარიანობას და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ის თანხები, რომელიც ბიუჯეტიდან იხარჯება, იყოს უფრო ეფექტური და ქვეყნისთვის ეკონომიკურად მომგებიანი. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ 100000 ლარზე ქვემოთ საშუალება ეძლევათ უწყების ხელმძღვანელს მის შესყიდვების თანამშრომელთან ერთად მან მიიღოს ინდივიდუალური გადაწყვეტილება ტენდერის ასე ვთქვათ მიმდინარეობებთან დაკავშირებით, ეტაპებთან დაკავშირებით და ეს არის პერსონალური პასუხისგებლობა, რომელიც გამოიკვეთა. თუმცა ეს სავალდებულო არ არის, მას უფლება აქვს ისევე შექმნას სატენდერო კომისია, როგორც დღეს არსებული რედაქცია გვეუბნება, ან თუ აიღებს ამ პასუხისგებლობას 100000 ლარის ქვემოთ ეს გადაწყვეტილება თვითონ მიიღოს. ვინაიდან ჩვენ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე ვიმყოფებით, აღნიშნული კანონი არ ითვალისწინებდა რიას მომზადებას, რა ეკონომიკური ეფექტი ექნებოდა კანონის მიღებას, თუმცა მინდა გითხრათ, რომ USAID-ის ეკონომიკურ პროგრამასთან თანამშრომლობის შემდგომ გადაწყვიტა USAID-მა თვითონ გაეკეთებინა ეკონომიკური ეფექტიანობის ანალიზი და სავარაუდოდ შემდეგ მოსმენებისთვის ჩვენ გვექნება საშუალება, რომ დაინტერესებული პირებისთვის ეს ანალიზიც წარმოვადგინოთ. ეს გახლდათ მოკლედ იმ კანონპროექტის გარშემო, რომელიც კონცეპტუალურ დონეზე წარმოვადგინე მე დღეს და დასმულ კითხვებს შემიძლია უპასუხო, თუ ასეთი არსებობს. მადლობა. კითხვები რა გვაქვს, მეგობრებო? კითხვები. გისმენთ ბატონო ბატაკოჟინაც. მოგესალმებით ბატონო ლევან, ვეთანხმები კომიტეტის თავმჯდომარეს პროფესიონალი ძანდებით ამ სფეროს და რაც ყველაზე მთავარია, ყოველთვის იცავთ ხოლმე, რომ კანონში არ შევიდეს ისეთი ცვლილება, რომელიც გააფუჭებს კანონს და რაღაც კორუფციულ შემოიტანს. ამიტომ ბევრი ნამუშევარია, კარგი ნამუშევარია, ერთადერთი ისიც არის, რომ 70% ევროკავშირის დირექტივებია. ბევრი ისეთი თემაა, რომელიც შემდეგ ბძანებით რეგულირდება. და სანამ თქვენ ბძანდებით იქ მერტმა დიდხან გამყოფოთ, გასაგებია, რომ არ გამოვა ესეთი ბძანება, მაგრამ მაინც მგონია, რომ რაღაც საკითხები კანონში უნდა ამოვიდეს. ეს 25, 27, 29 წელში შედის ძალაში და თუ მოხერხდება თუნდაც ორეტაპიან შესყიდვებზე ხარისხის და ფასის და კიდე მესამე ელემენტიც არის, აი ეს უფრო დაზუსტება, უფრო აი რა რომელი ჯობია, როგორ ვაფასებთ იქ ხარისხს. ეხლა მესმის იქ რა წერია და გასაგებია, მაგრამ ალბათ შესყიდვების კანონის კანონია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საჭირო კანონი არის და მასზეა დამოკიდებული მთელი ქვეყნის საქმიანობა. ამიტომ მე პირადად ხარს უჭერ ამ კანონპროექტს და ყველას მოუწოდებ ხარი დაუჭიროს.
magram ai seti tchona maxur rachei izleba meti rats tsanebebit una iqos tu aikhla ar moxerteba shemdegshi maksimalurat amovitanot kanonis donize madloban ingon sva kitkva ar aris volt surulebia tsane tu pasxit ra Urmăsim adluba, ce vistuis recomandații, stuis de rachei, heba meurat canon de blovas, minda githatrom. Oriata stothmetit lidan, mim din areops, am canon tan mimarteba și reforme. Oriata stothmetit lidan, ucă garco uli valde bule pe bigaguci, da, eurocaușitan, urtier tobis cuthit, da, minda githatrom, ce însmier, ganhurțele bule, cu la reforma. Emsahurebodam, holot im insulas, romelit, ceni cuernis, economicul insulas, aristan hodraș. Achidan gaum din rezultat, istari rebi, romelit stres, oriata socta hut cels, oriata socta șuit cels, oriata socta schrațels, moicaus, moitrovs, zhlaș romas, imitorom, rogor cagunișne, canoni gahlaut, epocalurat ahali. Morgebule aris biznese, orientirebulea biznese, da, akidan gamundinare, romar shegvekmnas raime problema mastan dakavshirebit rom kanonis implementirebis ase vtkvat gzas ar shegvekmnas raime saptkhe, avighet is vadebi, romelits autsilebeli am kanonis meoradi kanondeblobis momzadebistvis. Igive es sheheba tviton rat sheheba ai rats tkven bzanet rom oretapiani tenderebis tema oretapiani tenderebis tema gatvalisinebulia sakmaot didi dozit magram minda aghnishno rom aris rtuli rtulad implementirebadi rtulad gadasatsemi tu avighebt ekha tsentralu khelisuflebis im strukturebs romlebshits Upro gamotstili, metat gamotstili kolegebi da tanamshomlebi mushaoben, es sheidzleba mattvisats ki ragatsa periodi znelat atvisebadi iqos. Amitom chven gansazvret rom unda mokhtes amis stavleba aramarto tsentraluri khelisuflebis am utsqebebistvis aramet ჩვენი რეგიონებისთვის იმ ადგილობრივი თვითმართველი ერთეულისთვის მასში მომუშავე თანამშრომლებისთვის ასევე მნიშვნელოვანი საკითხი არის აქ სერტიფიცირების თემა თანამშრომელთა სერტიფიცირების თემა არ იქნება უწყება სადაც სერტიფიცირებული თანამშრომელი ერთი მაინც არ იქნება ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ ცენტრალური უწყება პასუხისმგებლობას ვიზიარებთ მასთან ერთად მას განსტავლულობაზე მის იმ გადადგმულ ნაბიჯებზე სიკეთეზე თუ შეცდომაზე ანუ მასთან ერთად იმ პასუხისგებლობაში შევდივართ. Აქედან გამომდინარე ზუსტად იმიტომ იწევს ეს 25, 27 და 29 წელი. Თუმცა 27 და 29 წლები არის სერტიფიცირების ნაწილი და ცენტრალური შესყიდვების ნაწილი სხვა დანარჩენი ის რა მექანიზმებიც ინერგება 2025 წელს ამოქმედდება და საშუალება მიეცემა ბიზნესს უფრო მეტად მოქნილად იყოს სახელმწიფო შესყიდვების სისტემასთან ურთიერთობაში ასე რომ და რა დავამატებ კიდევ ერთს რომ აბსოლუტურად ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს და დღეს არსებული პროგრამით მივდივართ იქეთ რომ პარლამენტთან გვექნება მეორად კანონმდებლობასთან დაკავშირებით აუცილებლად კონსულტაციები ასევე გვექნება მაჟორიტარ დეპუტატებთან რომლებიც უფრო ახლოს არიან იმ თავის რეგიონებთან და ახდენენ იმ პრობლემების იდენტიფიცირებას რომელიც მათთვის უფრო ხელმისაწვდომი და უფრო გაგებადი და აღქმადია აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა იმ სასიკეთო აზრს რომელიც ეკონომიკურად მომგებიან წინადადებას მოგვიტანს აუცილებლად გავითვალისწინებთ. Მადლობა. ეს ერთი საკითხი ბოდიში გამომჩა. Ეს აუცილებლად შესატანია ტექნიკური საკითხი. ჩვენ მივიღეთ კანონპროექტი რამოდენიმე წლის წინ კანონი, სადაც აუდიტის სამსახურს დიდი ოთხეული ამოწმებს. Შესყიდვა ხდება ასეთ ტიპით. Თქვენ კანონში იქ ჩაწერილი არის ბანკზე და საპენსიოზე და აუდიტზე არ არის ასეთი ჩანაწერი და აუცილებლად ხოთრო გაითვალისწინოთ. კი ბატონო, მისაღები ეგ თემა, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ თუ ამ კუთხით წავალთ, ვინაიდან ორგანულ კანონში არის ეს მიღებული, ჩვენ კანონს ისედაც გადაფარავს და
Cada peraus mara ubralo tu mi aru. Cine ar cauzardet europeanul? Cine gizeriat? Organul iar eronul banki ce sîți gizeriat? Sa pensiot gizeriat? Da, esar gizeriat. Să mesmis roga da peraus magran. Padar ce anatzeri ca câteva matanirte. Arveți da gde gebit gibatu. Gamu naclisepsi da e mateba ubralo. Mingol da vet axut mego brebo. Ho. Dabzant vatul. Შემდეგი საკითხი მეოთხე ჩვენ დღის ეს რიგის მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი 2023 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ თანდევი კანონპროექტები. Ეს არის საბიუჯეტო კოდექსის ცვლილებების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენა, საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონის ცვლილებების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენა და საჯარო სამართლის იურიდიულ პირის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს მიერ გაწეული მომსახურებისთვის დაწესებული საფასურისა და ვადების შესახებ ესეც მეორე მოსმენა. მოხსენებელი არის ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი გაგაურძე. გიორგი მოწამდე. Დიდი მადლობა, მოგესალმებით. მეორე მოსმენით წარმოვიდგენთ 2023 წლის ბიუჯეტის თავდაპირველ კანონპროექტებს. Pirueli este să bugetul codexii romelii zi de orientare bulia bugetul cam ciurul obisda mesi agres cu enobis ca unce obise bas. Taviți cu ța bugetul codexii muhli pirueli hoara gătraime. Ara periașe cu sliam. Sulebis gareșia. Puncte pirueli, puncte meore. Ai punctul meu reșirat, stau apisire tu cu piruele mosmenistras, s-a bușit cu organizații zgarmate, va și ceaia mătă, dar cu dare ghebului, ca nahle bulul redacției tare, scuze ține și. Ibatul, nu? Deci da, e mătă. Punctul meu same, punctul meu otche. Ce mă cere tu să atmegi? Ara, ara, scuze, bine. Punctul meu hute, punctul meu exe, punctul meu șide, punctul meu erve, punctul meu etche, puncte miate, puncte metertmete, puncte metormete, puncte metsamete, puncte metotmete, puncte metutmete, puncte texmete, puncte ciudmete, goraime. Ara perița, asule bat. Muhleme ore. Acați ghiveredeți. Arche. Mi-i rot mașină, mi-i rot, ca baton rima, baton nu bata, mi-i rot să. E batonul. E batonul. Șem de ghicam în proiecte, ca hlaut. Საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების შესახებ მეორე მოსმენა, მუხლი პირველი. ცვლილებები არ ყოფილა არც მოხდენილი. იქე მიკროფონთან ახლოს მიხვიდეთ. ცვლილებები არ ყოფილა. კი ბატონო, პუნქტი პირველი, პუნქტი მეორე. არ არის. მუხლი მეორე. იგივე რედაქცია. მივიღოთ მაშინეს კანონპროექტიც. Карკით. Да було ам пакетში საჯარო სამართლის იურიდიულ პირის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს მიერ გაწეული მომსახურებისთვის დაწესებული საფასურისა და ვადების შესახებ. მუხლი პირველი. უცვლელად არის წარმოდგენილი. Და მუხლი მეორე. ესეც უცვლელად არის წარმოდგენილი. Კარგი, მივიღოთ ესეც. Კარგით. ეს საკითხი ამოწურულია. Შემდეგი საკითხი გახლავთ მეხუთე ჩვენ დღის წესრიგის მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის წესს წარმოდგენილ კანონპროექტი. Sarigistrația მოსაკრებელის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე აქ მოხსენებული ყავს ორი. Ერთი ბატონი გაგაურძე, რომელიც ტრიბუნალზე დგას ახლა და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა. პაპუნა აწარმოადგენს, თქვენ წარმოადგენთ? Კი ბატონო. Მოკლედ ვიტყვი, საკითხი ეხება დროებით გათავისუფლება სარეგისტრაციო მოსაკრებებისგან იმ პირების, რომელსაც როგორც ფიზიკურ პირს უკვე სარეგისტრაციო მოსაკრებელი გადახდილი აქვს, დარეგისტრირებულია როგორც ცესხის გამცემი ფიზიკური პირი და მათი შეპესე სააქციო საზოგადოებად გადაკეთების შემთხვევაში მეორედ არ მოუწიოს იგივე პირს 10000 ლარიანი მოსაკრებლის გადახდა 2023 წლის 1 ივლისამდე ვაძლევთ ამის საშუალებას და ამ პერიოდში რეგისტრაციის შემთხვევაში არ მოუწევს დამატებით მეორეჯერ გადახდა სარეგისტრაციო მოსაკრებლის. ეს არის ცვლილების შინაარსი. ეს არის შინაარსი. გავყვეთ მაშინ მუხლობრივად. მუხლი პირველი. Არ ყოფილა ცვლილებები, იგივე რედაქცია. და მუხლი მეორე. აკაც სანამდვილეთ. კარგი, მივიღოთ მაშინ მეორე. თქვენ საწინააღმდეგო არ გექნებათ. ბატონო ანტონ, თქვენ ხო არა გაქვთ რაიმე საწინააღმდეგო? არა. კი ბატონო. კარგით. კარგით. მეექვსე საკითხი ჩვენი დღის წესრიგის მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესს წარმოადგენენ კანონპროექტი. ბატონო ანტონი, ფიქრობს რომ ძალიან ბევრს მუშაობთ ჩვენი კომიტეტი და
ამიტომ ხშირად ვეკითხები ხოლმე ბოლო პერიოდში. მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესს წარმოადგენენ კანონ პროექტი წყალმომარაგებელთა, წყალმომხმარებელთა ორგანიზაციების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი გახლავთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი. გელაგისმენთ. Salutare, bătrâne, răpii, mă gândesc să nu unde puteți vă cal bătrâne, bă da bătrâne, bă, ce vedeți de vizual de măcule, țar mă văd gino canoșit și le vedeți că niște drum, cei care au canoșit, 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 organizație, bine, să se bromele direct aici, cel de boda, misi miza în daria leco, მხოლოდ მორწყვასთან დაკავშირებული საკითხები წყლის მიწოდებაზეც წარმოხარბეთა ორგანიზაციები ერთვოდა პრაქტიკამ და კანონმა პერიოდმა გვიჩვენა ჩვენ რომ უნდა გაფართოვდეს ამ კანონის არეალი იმიტომ რომ პირველადი წყალმცველი ორგანიზაცია ანუ მელიორაცია წყალს აწოდებს არა მარტო მორწყვის არამედ სხვა საქმიანობისთვის ეს ბორები ჰესები და ასე შემდეგ მთელი კანონის ცვლილებები აგებული ამ მომენტზე რომ ზრდით ამ არეალს და შემდგომ უკვე განმარტებები ხდება თუ სად როგორი სფეროა ხელშეკრულების სფერო ფართოვდება ტარიფების მიღების სფერო ფართოვდება მთლიანობაში ყველაფერი რაც როგორც ფართოვდება კანონის ძირითადი მიზანი დანარჩენი თანხმდრაშია ყველაფერი ამ ასე ვთქვათ ამოცანის გადაწყვეტასთან ეს არის მოკლედ ბატონო ირაკლი თვითონ ეს გელ ადამიანურ ენაზე რო გითხრა რა შეიძლება ადამიანურ ენაზე ეს ნიშნავს რომ წარმომხმარებელთა ორგანიზაცია რომელიც მარტო მორწყვისთვის ანუ ორი ეტაპია მელიორაცია როგორც პირველადი წყალუზნაყოფი ორგანიზაცია ძველი კანონის რედაქციის მიხედვით წყალს აწოდებდა მხოლოდ იმ ჯგუფებს, რომელიც ამ კანონის ნორმის მიხედვით და ტარიფით გინდებოდა იმ ჯგუფებისთვის, რომელსაც მიაწოდებდა წყალს. ესენი იყო ადამიანები, ფერმერები, რომელიც წყავდნენ. დღევანდელი რედაქციით უკვე ეს ფერმერების არეალი გაფართოვდა და ეს გაფართოვებული არეალში შედის ვისაც სათევზე წმორები აქვს, ვინც ჰესის თემას აკეთებს, ვინც თვითონ შეიძლება წმოარ იყოს, მაგრამ ცალკე შეიკრიბოს და მთლიანად მოექცა რეგულირების სფეროში წყლის მომხმარებლის ნებისმიერი კატეგორია, ვინც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს ეს. ამიტომ შესაბამისად გაფართოვდა მთლიანად პუნქტების დანარჩენს, რომ განვით ყველა ჩაწერილი იყო და მეორე ხელშეკრულება და მეორე ტარიფებიც დადგინდება ყველასთვის. Ერთი ნიუანსიც აქვს რომ ტარიფებში არის არათანაბარი ტარიფების დაწესების შესაძლებლობა, იმიტომ რომ სხვადასხვა ობიექტს სხვადასხვა ხარჯი აქვს წყლის მიწოდების თვალსაზრისით. კი ბატონო. ეს მომენტია გამოტანილი აქ. ეს ჯარიმები და გაფრთხილებები? ჯარიმები ესენი უკვე თვითონ ჩვენ უნდა დაგვაჯარიმოს მარეგულირებელმა საბჭომ მათი ნორმებიდან არის გადმოტანილი. ეს უკვე მელიორაციას თუ არ შეასრულა მან ნაკისრი ვალდებულები, რა ჯარიმებიც იქნება, ეს არის გადმოტანილი აქ პირდაპირ ბატონო ირაკლი. დავეთანხოთ, ხო? გნებავთ პატარამდე. რა თქმა უნდა, დავეთანხმებით, ყოილა რა თუ არის საშუალება რაღაცა გამოიმუშაოს და გაკეთდეს, ძალიან კარგი კანონია. უბრალოდ ერთი შენიშვნა გვაქვს ჩვენ რომ ესე იგი ჯარიმა არის 5-დან 70,000-ამდე. რაღაც დიდი ის არის და დიდ საშუალებას აძლევთ რომ გინდა 15 წელს, გინდა 70,000-ს და იქნებ ან ჩავწეროთ რა დროს არის 5 პირობითად, რა დროს 70, აი რა არის დიფერენციაზე რა იწოს და მეორე დროზე. ჩვენ თუ გადავიტანთ ამ ადმინისტრაციულ სამართალდამცავად იქ არის კონკრეტული დრო რამდენი უნდა იყოს დრო და აქ თვითონ ადგენს ეს კომისია და იქნებ კონკრეტული დრო ჩაუწეროთ ორი შეიძლება გაიწეროს ერთ წელიწადში შევეცდებით იმიტომ რომ ეს ძირითადში მათი ნორმატიული აქტებიდან არის გადმოტანილი როგორც მარეგულირებელი მოქმედებს დანარჩენ სფეროებში და აქაც იგივე საურცელებენ და ვიმუშავებთ კიდევ მაკუთხით თუ გავამჯოსებთ ჩვენთვისაც კარგი იქნება აკი ჩვენ დავეთანხოთ მეგობრებო ბატონო დავწერთ თქვენ სპეციალურად იქნებით მოწვეული სახელმწიფო ვალთან დაკავშირებით პარასკევს ჩვენ ღონისძიებაზე როგორც ჩვენ კომიტეტთან სოფლის მდია სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ყველაზე აქტიურად მომუშავეთ დაბრძანეთ ახლა ბოლო ჩვენი დღის ეს რიგის ეს არის მთავრობის მიერ შეთანხმებისთვის წარმოდგენილი ოზონის შრის ნამშლელი ნივთიერების შესახებ მონრეალის 1987 წლის ოქმის კიგალის 2016 წლის ცვლილების თანდემის კანონპროექტები ატმოსფერული ჰაერის დაცვის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცავად კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონმდებლობის შეტანის თაობაზე სალიცენზიო და სანებართო მოსაკლულების შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე და გარემოს დაცვის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შეტანის თაობაზე მოხსენებელი გახლავთ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდელაშვილი ნინო მობზანეთ Thank you.
მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, კომიტეტის წევრებო, წარმოგიდგენ მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის წესით კიგალის ოზონის შრის დაცვის საერთაშორისო კონვენციის და მისი შეთანხმების თანმდებ კანონ პროექტებს მოკლედ მოგახსენებთ საკითხთან მიმართებით. რა თქმა უნდა, ეს ამ საკითხის რეგულირება უკავშირდება ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებულ ვალდებულებებს იმისათვის, რომ ქვეყანა სრულად მოიყვანოს ეროვნული კანონმდებლობა საერთაშორისო მრავალმხრივი ხელშეკრულებით გათვალისწინებულ მოთხოვნებთან, მათ შორის ეს ეხება, რა თქმა უნდა, ოზონის შრის დაცვის საერთაშორისო კონვენციას, მოგახსენებთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონვენცია, რომელიც ოზონის შრის დაცვის საკითხებს არეგულირებს და არეგულირებს ასევე იმავნე ნივთიერებების, ასე ვთქვათ, ლიმიტირებას, რომლებიც ოზონის შრის დათხელებას იწვევენ რეალურად და რაც, რა თქმა უნდა, შემდგომში უარყოფითად აისახება დედამიწაზე მცხოვრები ადამიანების და ცოცხალი ორგანიზმების მდგომარეობაზე. და ოზონის შრის კონვენციის ერთ-ერთი თანმდები ოქმი გახლავთ კიგალის ოქმი, რომელიც არეგულირებს დამატებით იმ ნივთიერებებს, რომელთა გაფრქვევაც საბოლოო ჯამში ატმოსფეროში ხდება სამაციურე თუ კონდიცირების სისტემების ფუნქციონირების შედეგად და რასაც ასევე მავნე ზემოქმედების მოხდენა შეუძლია და ეს გახლავთ მავნე სათბური აირები. შესაბამისად, ამ ოქმის რატიფიცირების ვალდებულება გამომდინარეობს საქართველოსათვის ასოცირების შეთანხმებიდან და რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, პარლამენტი მიიღებს შესაბამის დადგენილებას ამ ოქმთან მიერთების თაობაზე, ჩვენს ეროვნულ კანონმდებლობაში უნდა გაჩნდეს შესაბამისი წესები და სტანდარტები, რომელიც ასე ვთქვათ, მის ახსრულებას შეუწყობს ხელს და თვითონ რატიფიცირების პროცედურა ითვალისწინებს, რომ 90 დღის ვადაში ეროვნულ კანონმდებლობაში მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, მარეგულირებელი წესები უნდა არსებობდეს. სწორედ აქედან გამომდინარეობს ცვლილებები ატმოსფერული ჰაერის დაცვის შესახებ კანონში და ყველა თანმდევ საკანონმდებლო აქტში, რომელიც ითვალისწინებს აი ამ კიგალის ოქმში ჩამოთვლილი ნივთიერებებისათვის, რომლებიც გამოიყენება, როგორც მოგახსენეთ, სამაციურე და ჰაერის კონდიცირების სისტემებისათვის, შესაბამისი, ასე ვთქვათ, იმპორტის, ექსპორტისა და რეექსპორტის ნებართვის დადგენის საკითხებს და შესაბამის რეგულირებას ამ მავნე ნივთიერებებისა. რა თქმა უნდა, ჩვენ, ესე ვთქვათ, დეტალური კონსულტაციები გვქონდა ამ სფეროში მომუშავე ადამიანებთან, მათ შორის კომპანიებთან, ყველასთან, ასე ვთქვათ, ვინც ამ მიმართულებით ქვეყანაში მუშაობს და ეს საკითხები წინასწარ მათთან არის შეთანხმებული და ამავდროულად თანმდები ცვლილებების მიხედვით, გარდა სანებართო სისტემისა ამ კონკრეტულ მავნე ნივთიერებებთან მიმართებით, ასევე თუ კი იქნება არალეგალური მიმოქცევა ამ ნივთიერებების, დადგენილი გვაქვს სანქციები, ასე ვთქვათ, თუ იქნება არასერტიფიცირებული ტექნიკოსის მიერ სამაციურე თუ კონდიცირების სისტემების მომსახურება, შესაბამისი სანქციების სისტემა, რაც ასევე აუცილებელი არის საბოლოო ჯამში მთელი ამ რეგულაციების ახსრულებისათვის და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ამ ნივთიერებების ქვეყანაში იმპორტისათვის შესაბამისი კვოტები, ასე ვთქვათ, კვოტირების სისტემა. ამ ნივთიერებების იმპორტის აკრძალვა ერთიანად არ ხდება, დადგენილი არის საერთაშორისო დონეზე, ასე ვთქვათ, პერიოდულობა და 2045 წლისთვის ამ ნივთიერებების მოხმარება 80%-ით უნდა შემცირდეს და რა თქმა უნდა, ჩვენც ამ საერთაშორისო დღის წესრიგს მივყვებით. აქვე გეტყვით, რომ ამ, ასე ვთქვათ, გამოსაყენებელი ნივთიერებების იმპორტი ძირითადად ხორციელდება ჩინეთიდან. ბატონო, არა, ეტაპობრივად უნდა, ასე ვთქვათ, წლების მიხედვით იქნება შემცირების პროცენტულობა გაწერილი მავნე ნივთიერებებთან მიმართებით, რომელსაც ეს კიგალის დანართი არეგულირებს და მოგახსენებთ, რომ ძირითადად ამ ნივთიერებების იმპორტი, რომელიც სამაციურე და კონდიცირების სისტემებში გამოიყენება, ხდება ჩინეთიდან, როგორც წესი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი მწარმოებელი ქვეყანაა და ისიც შეუერთდა, ასე ვთქვათ, ამ კიგალის ოქმს და შესაბამისად მასაც ასევე აღებული აქვს ზუსტად ანალოგიური დებულება, როგორც აქვს გაეროს წევრ 118 ქვეყანას და ანუ შესაბამისად ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ჩვენ მამ ქვეყანამაც ამ მიმართულებით უნდა გადადგას ეს ნაბიჯები, მის შესაბამისად ჩვენს დათანხმებთან რა იმე შეზღუდვებს იწვევს ჩვენთან ესა? ამ ეტაპისთვის არა, როგორც მოგახსენეთ, მხოლოდ მხოლოდ არის ის, რომ ამ ნივთიერებებზე დაწესდება ამ ნივთიერებების იმპორტისათვის, რომელიც ამ კიგალის ოქმში არის განსაზღვრული, შესაბამის იმპორტის, რეექსპორტის ნებართვის სანებართო რეჟიმი და მოცემულ საკითხთან დაკავშირებით
დაკავშირებით სფეროში მოღვაწე, ასე ვთქვათ, ყველა კერძო კომპანიასთან ჩვენ გვქონდა წინასწარ კონსტიტუცია, ეს არანაირ დაბრკოლებებს არ შექმნის, ასე ვთქვათ, მათთვის იმისთვის, რომ აღრიცხვა მოხდეს ზუსტად, ასე ვთქვათ, შემოტანილი ქვეყანაში და რეექსპორტირებული რაოდენობებისა ამ კონკრეტული ნივთიერებების. მეგობრებო, თუ საწინააღმდეგო არ გაქვთ, ბატონო ბატონო, ამ ხოლმე გინდათ. Ame spovaldebuliobs 32 წლამდე გვაქვს. მე მგონი შემიერთების ვადა და თუ არაფერს არ გვავალდებულობს, მე ვიღოთ რა. ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე ასოცირებიდან დიახ, ერთ-ერთი საკითხი გახლავთ და ქვე ანუ ასოცირების დღის წესრიგის ერთ-ერთი საკითხი გახლავთ. ანუ ეს რაც თქვენ ბძანეთ, მეტი არაფერი ვალდებულება არ გვექნება? ეს ვალდებულებებს იმპორტის და რეექსპორტის ნებართვებთან მიმართებით. დიახ, ეს გახლავთ. დავეთახოთ მაშინ, მეგობრებო და მე ვიღოთ ეს. დიდი მადლობა. Ეს არის ჩვენ დღის წესრიგის ბოლო საკითხი, სტომა დახურულია, დიდი მადლობა.